So, now I will switch to Georgian, if you don't mind. Okay. გამარჯობა, მოგესალმებით ყველას. ძალიან დიდი მადლობა, რომ ესწრებით დღევანდელ შეხვედრას და ორი სიტყვით გეტყვით ჩემს შესახებ. მე ვარ ნინო გუგუშვილი და ვარ დოქტორანტი ამჟამად მაასტრიხტის უნივერსიტეტში და ტარტუს უნივერსიტეტში. კიდევ რაც შეიძლება დავამატო რელევანტური დღევანდელ საკითხთან დაკავშირებით, ჩემს შესახებ არის ის, რომ ძალიან მიყვარს და მაინტერესებს მოკლედ რაოდენობრივი მიმართულება, რაოდენობრივი კვლევა და მონაცემებთან მუშაობა და მანიპულაცია და ასევე ძალიან მიყვარს არი. და აქ თუ ხართ ადამიანების სოციალური მეცნიერებების ბექგრაუნდიდან, რომლებიც მუშაობთ სტატაში ან SPSS-ში, ბარემ გამოვიყენებ ამ სიტუაციას იმისთვის, რომ მოგიწოდოთ, რომ არ დაგეზაროთ, გადმოდით R-ზე, იმიტომ რომ არის უფასო, არის გაცილებით მოქნილი და გაცილებით, ხო არ ვიცი, გამოსადეგი ყველანაირად, ვიდრე ეს რაღაცა ერთ შეხედვით user-friendly ფასიანი სოფტვეერები. მოკლედ. დღევანდელი შეხვედრის მიზანი, როგორც იცით, არის ის, რომ მოვიპოვოთ, გადმოვიწეროთ COVID-ის ბაზა, რომელიც ჯონს ჰოპკინსის უნივერსიტეტის ბაზას ეყრდნობა და დაახლოებით რომ შეგექმნათ წარმოდგენა რაზე, ბარემ screen share-საც გავაკეთებ ერთ წამით. და მითხარით, ხედავთ თუ არა ჩემს ეკრანს. ჩანს. ოკეი, მოკლედ, რა მონაცემებზე არის ლაპარაკი ახლა გეტყვით. ანუ მე მგონია, რომ ყველამ ვიცით ეს რუკა და ყველა შეგვიმოწმებია აქ რაღაცა მონაცემები. მოკლედ, ამ რუკაზე არის ლაპარაკი. და ამ რუკის უკან რა მონაცემებიც დგას, ამ მონაცემებზე ვაპირებთ, ამ მონაცემებზე დაყრდნობით ვაპირებთ ჩვენს, რომ გავაანალიზოთ დღეს მონაცემები და ნუ უბრალოდ ამ შემთხვევაში ვიმუშავოთ მხოლოდ საქართველოს кейსზე. პირველ რიგში სანამ დავიწყებ და გადავალ უშუალოდ დღევანდელ შეხვედრის მთავარ თემაზე, მინდა გითხრათ ესეთი რაღაც, ანუ როგორც ხედავ, ეხა არის 17 ადამიანი გვესწრება. და თუ რაღაც მომენტში თქვათ კოდირებისას ან ახსნისას ან ძალიან სწრაფად წავედი, ან პირიქით ძალიან ნელა, ან სადმე რაღაც მონაკვეთში თუ იგრძნით, რომ დაიკარგეთ, უბრალოდ გამაგებინეთ და მითხარით და გავიმეორებ, არ იქნება პრობლემა. თუ ძალიან ძალიან ბევრი კითხვა იქნა, მაშინ მინდა გთხოვოთ, რომ მოვიცადოთ შეხვედრის დასრულებამდე და შეხვედრის დასრულ, ანუ როცა გავაკეთებთ ან მთლიანად ამ პროცედურებს გავივლით, მერე გიპასუხებთ ყველა კითხვაზე, რაც გექნებათ. მოკლედ, ხო რა, ანუ მთავარი არის, რომ რაც შეიძლება მომყვეთ და ერთად ავაგოთ ყველაფერი რაც და გავაკეთოთ ყველაფერი რაც დაგეგმილი გვაქვს, იმიტომ რომ ჩემი აზრით ანუ ეს არის სრულიად შესაძლებელი და არ ჭირდება რაღაცა super buper skill-ები. კარგი, ახლა გადავიდეთ დღევანდელი შეხვედრის მთავარ თემაზე. მოკლედ, ჩემი დაშვება არის, რომ გაქვთ R-ი გადმოწერილი და გაქვთ გადმოწერილი RStudio-ც. ეს ორი არის მჭიდროდ დაკავშირებული ერთმანეთთან, მაგრამ R არის ერთი და იგივე და მხოლოდ R-ი თუ გაქვთ ძალიან გაწვალდებით მუშაობისას, ამიტომ ხო იმედია, რომ RStudio-ც გაქვთ. და მინდა, რომ დავიწყოთ იმით, რომ შევქმნათ ახალი პროექტი. როდესაც ვიწყებთ რაღაცა მონაცემებზე მუშაობას და რაღაცა ახალს ვაკეთებთ, ყოველთვის ჯობს ხოლმე, რომ გავაკეთოთ ახალი პროექტი. და ეს კეთდება შემდეგნაირად, ანუ ვინც Windows-ის იუზერები ხართ, იგივე პრინციპია ზუსტად, ანუ ფაილში რომ შეხვიდეთ, New Project-ს დაინახავთ. შეგიძლიათ აქ მიუთითოთ New Directory, ანუ დირექტორია, ასე ვთქვათ, სადაც დაასაივებთ თქვენს ფაილებს კომპიუტერში, მიუთითოთ New Project-ი. ანუ new project-ში შედიხართ, აქ არქნევთ, რაც გაგიხარდებათ თქვენს პროექტს იმ სახელს, მაგალითად, არ ვიცი, COVID-19 Georgia სიტყვაზე და სადაც გინდათ ასაივებთ. ნუ ახლა ჩემ შემთხვევაში მე უკვე შექმნილი მაქვს ეს პროექტი და არ გავაკეთებ, მაგრამ ნუ ხო მოკლედ ამ ყველაფერს რომ გავაკეთებთ, create project-ს დააჭერთ.
და პროექტი გაქვთ. როგორც გითხარით, ჩემ შემთხვევაში მე უკვე გაკეთებული მაქვს ეს პროექტი, ამიტომ უბრალოდ გავხსნი ჩემს პროექტს. და ორი სიტყვით, R Studio-ს ინტერფეისზე ძალიან დეტალებში არ წავალ, მაგრამ ანუ მთავარი სამუშაო სივრცე, როგორც წესი ხოლმე, არის კონსოლი. კონსოლი შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, როგორც ანუ დაახლოებით ესეთი ანალოგიაა ხოლმე ჩემ თავში, ანუ სკოლაში ყოველ შემთხვევაში ვინც შედარებით უფრო დიდები ხართ, რომ დადიოდით ამ საკონტროლო სტაერის დროს, ყოველთვის ხო გქონდათ რაღაც შავი ფურცელი და თეთრი ვერსია, რომელიც უნდა მიგეცათ მე მასწავლებლისთვის. ანუ შავი ფურცელი ამ შემთხვევაში არის კონსოლი, სადაც შეგიძლიათ ექსპერიმენტიროთ, ასე ვთქვათ, ყველაფერი გააკეთოთ, რაც გაგიხარდებათ თქვენს კოდთან. და შემდეგ უკვე ყველაზე მუშა, ყველაზე ეფექტური და კარგი კოდები შეგიძლიათ გადაიტანოთ R script-ში. და გაჩვენებთ R script-იც როგორ უნდა გახსნათ და ასე ვთქვათ, მოკლედ ეს არის კონსოლი. და ახლა ამას გავუწმენთ control L-ით, რო არაფერი არ ეწეროს. და რა შეეხება ახალი script-ის გახსნას, ძალიან მარტივად I ager აჭერთ, ანუ ზონე plus თუ ხედავთ და new R script-ს უთითებთ. დასევებისთვის იმედია ახმადია save საჭერთ და არქმევთ სახელს, არ ვიცი რაც გაგიხარდებათ, covid part 1 script, ან არ ვიცი, მოკლედ ნუ თქვენი გემონობის მიხედვით რომ მიხვდეთ რა არის ისეთი სახელი დაარქვით. და როგორც გითხარით ხო, ნუ კიდევ გვაქვს environment-ი და გვაქვს აკეთა ნაწილიც, ეს ყველაფერი რა თქმა უნდა არის ძალიან adjustable და შეგიძლიათ რაც კიდათ უქნათ, გაწიოთ, გამოწიოთ, შეგიძლიათ საერთოდ გადაალაგოთ თანმიმდევრობა, მაგრამ მე მირჩევნია ხოლმე რომ ესეთი ფორმატით, ანუ ეს ტრადიციული სტანდარტული ფორმატით ვიმუშაო. და ახლა იმეც ვიტოვებ რომ აქამდე წამომყევით თუ ვერა მითხარით და დავიწყოთ უკვე მონაცემების ჩამოტვირთვა და მოპოვება. მოკლედ, იმისთვის რომ როდესაც გავხსნით R-ში, R Studio-ში სამუშაო სესიას, იმისთვის რომ რაღაცები გავაკეთოთ, ყოველთვის უნდა ჩავტვირთოთ ხოლმე პაკეტები. ეს პაკეტები არის მოკლედ, ნუ არ შევყვები ახლა დეტალებს რას ნიშნავს პაკეტები, მაგრამ ანუ რაღაცა კონკრეტული ფუნქციების ნაკრებია ხოლმე, რომელსაც ასრულებს ეს პაკეტი. მაგალითად, ggplot-ი არის მონაცემების ვიზუალიზაციისთვის, ggAnimate-ი არის მონაცემების ანიმაციისთვის და ასე შემდეგ. როგორც გითხარით, უნდა ჩავტვირთოთ, მაგრამ სანამ ჩავტვირთავთ, მანამდე უნდა გქონდეს დაინსტალირებული. და ჩემი დაშვება არის, რომ დღეს დამსწრეებიდან რაღაც ნაწილს ალბათ გაქვს დაინსტალირებული და იცით როგორ უნდა დაინსტალიროთ, რაღაც ნაწილმა შეიძლება არ იცოდეთ, ამიტომ ერთად გავიაროთ. დღეს რა პაკეტებიც გვჭირდება, ეს არის ერთი წამით. აქ მაქვს ჩამონათვალი, რომ არ დამავიწყდეს, თანაცუდი მეხსიერება მაქვს. და ვიყენებ შემდეგ commands. Install წერტილი packages და როგორც წესი ვუთითებთ ხოლმე, ანუ ხსნით ბრჭყილს და ვხურავთ ავტომატურად და ბრჭყალებში, ანუ შემდეგ ბრჭყალებს ხსნით და წერთ იმ პაკეტის სახელს, რომლის დაინსტალირებაც გვინდა. მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ ახლა ძალიან ბევრი ბევრი რამდენიმე პაკეტის დაინსტალირება ერთად გვინდა, იმის მაგივრად რომ ყოველჯერზე ესეთი რაღაცა ვაკეთოთ და 7-ჯერ ჩავწეროთ, უფრო ეფექტური გზა არის რომ დავაინსტალიროთ ყველა ერთად და ამ შემთხვევაში ვაკეთებთ ესეთ რამეს, install packages, ისევ ვიყენებთ ამ commands. შემდეგ წერთ c and concatenate, რაც გამოიყენება ხოლმე რამდენიმე ელემენტთან მიმართებაში, როცა ერთ ზემეთი ელემენტის ერთად მოთავსება გვინდა. შემდეგ კიდევ ერთხელ ხსნით ბრჭყილს და ბრჭყალებში წერთ ყველა, ანუ ყველა პაკეტის სახელს ვუთითებთ ბრჭყალებით, ანუ ggplot-ი, ggplot 2, ერთი წამი, ggAnimate-ი, deploy-ი, gifs-ი, png და კორონავირუსის პაკეტის ჩატვირთვაზე, ახლა არ ჩავტვირთავ, იმიტომ რომ ეგ სხვანაირად უნდა ჩავტვირთოთ და მაგაზეც ვილაპარაკებ.
ანუ ამას თუ გავუშვებთ მოკლედ ამ კომენტს ხონ მე ხა ეს ყველაფერი დაინსტალირებული მაქვს და ამიტომ არ მჭირდება, მაგრამ თქვენ შემთხვევაში ანუ ხონ მაინც გავუშვა ეს კომენდი, მოკლედ თქვენ შემთხვევაში თუ არ გაქვთ ეს პაკეტები დაინსტალირებული, დაინსტალირებს ჩვეულებრივად და ერთი რაღაცა რასაც ყურადღება უნდა მიაქციოთ, ანუ არ ვიცი, ყველა ადამიანი სხვადასხვანაირია, მე მაგალითად ძალიან გონება გაფანტულად ვიცი ხოლმე ხანდახან რაღაცების წერა და არის ამ დროს არის ძალიან კარგი პარტნიორი კომუნიკაციის, იმიტომ რომ მაგალითად ჯიჯი პოლტთან ერთი ბრჭყალი დამოუწყდა დახურვა, ან მაგალითად ხო სიტყვაზე ერთი ბრჭყილი დავაკელი, რაც შეიძლება მოხდეს, ანუ ავტომატურად გეუბნებათ, რომ ანუ რაღაცა ვერ არის კარგად, ხედავთ ხო? და თუ გავუშვებ ამ კომენტს ისევ, მეუბნება რომ ანუ ერორს მიგდებს და მეუბნება პირდაპირ რომ რაღაცა ანუ არ არის ისე როგორც უნდა იყოს შენს კოდში და იქნებ გაასწორო. შესაბამისად ანუ უყურებ და ხედავ რომ აქ მაკლია ბრჭყალი. მე რო ვუყურებ რომ ანუ აი ეს ბრჭყილი ჩვეულებრივად და იხურება ამასთან, მაგრამ ამისი არ მაქვს. შესაბამისად ამასაც დავამატებ და წესით ახლა აღარ გაქრება ეს პრობლემა. მოკლედ იმედი მაქვს რომ დაინსტალირეთ ეს ყველაფერი. ახლა გადავიდეთ კორონავირუსის პაკეტის დაინსტალირებაზე, რომელიც არის ცენტრალური ჩვენთვის. ნუ ეს არის აბსოლუტურად მნიშვნელოვანი და საჭირო და აუცილებელი პაკეტებია, მაგრამ კორონავირუსი გვჭირდება ძალიან. კორონავირუსის პაკეტი არსებობს მინიმუმ ორი სახით. ერთი დევს კრენზე, ანუ comprehensive archive network-ზე. და მისი დაინსტალირება შეგიძლიათ ისე როგორც ახლა ესენი დავაინსტალირებ, მაგრამ ამ პაკეტის პრობლემა არის ის, რომ ერთ თვიანი ჩამორჩენა აქვს დაახლოებით რეალურ მონაცემებთან. გუშინ წინ რომ შევამოწმე, ანუ გუშინ წინ იყო 14 დეკემბერი, 16 ნოემბერს იყო ბოლოს განახლებული. ამიტომ თუ რაღაცა სასწაული გასაჭირი არ გვაქვს, გირჩევთ რომ შევეშვათ მაგ პაკეტს. ანუ მაგ პაკეტს რა კრანიდან დაინსტალირებას და დავაინსტალიროთ GitHub-დან დეველოპერული ვერსია. და როგორ ვაკეთებთ ახლა ამას? ანუ წესით და რიგით ვინც დარეგისტრირდით ამ შეხვედრაზე, უნდა მიიღოთ პრეზენტაცია, აუტპუტი და იქ წესით არის კოდი, რომელიცაც დაინსტალირებთ, მაგრამ ნუ თუ არ გაქვთ ეს კოდი, არ არის პრობლემა, ახ გავასუფთავებ მაჩემ კონსოლს და გავაკეთოთ ერთად. მოკლედ იმისთვის რომ დეველოპერული ვერსია დავაინსტალიროთ, პირველ რიგში გვჭირდება პაკეტი DevTools-ი. ამიტომ ისევ და ისევ ანუ კონსოლში გადავედი ახლა, იმედია მადევნებთ თვალს, install packages და პირველ რიგში წერ DevTools. DevTools რომ დავაინსტალირებ, ახლა მე არ დაგავუშვებ ამ კომენტს, იმიტომ რომ მაქვს დაინსტალირებული, ანუ ამას რომ გავუშვებთ, შემდეგ უკვე შეგვეძლება რომ დავაინსტალიროთ კორონას GitHub-ის ვერსია. მოკლედ იმედი მაქვს ეს დაინსტალირეთ DevTools-ი და ახლა წერთ შემდეგ რამეს, ანუ DevTools 2-2 წერტილი install ქვედა ტირე GitHub-ი ჭრალები გახსენით და პირველი ანუ capital ასოთი იწყება rami crispin /coronavirus-ი coronavirus. ამას რომ დაინსტალირებთ, ss დაინსტალირებული მაქვს და მე უბრალოდ აღარ გავუშვებ, ანუ წესით და რიგით დაიწყებს დაინსტალირებას თქვენს კონსოლში. ახლა გავჩერდები მე და გითხავთ, ანუ ვინმეს პრობლემა ხო არ გაქვთ ამის დაინსტალირებაზე. კარგი, ჩავთვლი რომ დუმილი ამ შემთხვევაში უარყოფის ნიშანია. ნუ მე არ ვუშვებ ახლა ამ კომენტს, მაგრამ კაი, მოდი გავუშვათ. იქნებ ჩატში შეიხედოთ, იმიტომ რომ რამდენიმე შეტყობინება მოვიდა. ოკეი, ერთი წამით. რუკა არჩენს ახლა თუ მაგას აჩვენებთ, რომ დააგებინოთ.
კი ბატონო, კი უკეთესი ვერსია და რუკა, ანუ უკაცრავად რა რუკაზე ლაპარაკი. არა, ეს ადრინდელი, ადრინდელი არ მეც შეცხურებდა. კი ბატონო, კი, კი, კი. ანუ ორივე კომენტს მოგწერთ მაშინ, ანუ პირველი არის. ეს ერთი იმისთვის რომ devtools-ი დავაინსტალიროთ და შემდეგი არის აბა თელ კომენტარები მოხვა. ოკეი. და წესით ანუ არ უნდა შეგექვნათ არავითარი პრობლემა ამის დაინსტალირებისას, ნუ თუ რაღაცა ძალიან გამოუვალი სიტუაცია და არც ვერც ეს ვერ დაინსტალირეთ. მომწერეთ warning message-ი არ არის პრობლემა deployer-ზე, ამოგი deployer-მა ამოგიგდოთ წესით warning message-ი და დაგიწერათ ალბათ რომ მესკთ რაღაცა არ არის პრობლემა, წესით დაინსტალირდებოდა ჩვეულებრივად. და რომ მოდი ამ ჩატს დავტოვებ ძალიან ეს დავაპატარა ვებსაიტ თუ გამოვა თუ არა და ხო მოკლედ ამ ეტაპზე მექნება ღია აქ იყოს. და ანუ თუ ვერც ერთი მოკლედ თუ ვერ გააკეთეთ და ვერ გადმოწერეთ ეს პაკეტი, ყველაზე ცუ შემთხვევაში ასევე attachment-ში გამოგზავნე CSV და Excel ფორმატში გუშინ წინ გადმოწერილი დატა, ან ჩამორჩენა გექნება დაახლოებით 2 დღე და მითხარით თუ ეს ვერსია გირჩევნიათ და გასტავლით როგორ უნდა ჩატვირთოთ რომ გქონდეთ ეს დატა თქვენს, ან როგორ წაიკითხოთ მოკლედ ეს დატა. ნინო, გესმის? კი, კი, გესმის. კი, მივარ ნინო. ხო მოკლედ ეს devtools-ი შენ პრეზენტაციის მიხედვით ჩამოტვირთე, სანამ დავიწყებდით და საკმარისია თუ აი ეს დიდი კოდი უნდა გაუშვა მაინც ბოლოს GitHub-ის. იცი რა, devtools-ი თუ ჩამოტვირთული გაქ აღარ დააინსტალირო, უბრალოდ გაუშვი, ანუ library-თიც აღარ ჩატვირთო, უბრალოდ აი ეს devtools 2 წერტილი install GitHub აი ეს გაუშვი მარტო. აუშვი, ოღონდ კონსოლში არაზოს რო არ ვაკეთებდი ხოლმე ინსტალაციას და ლაიბრერის, ახლა დავფიქრდი მაგაზე, ანუ პირდაპირ სკრიპტში ვაკეთებდი მაგას. ანუ შეიძლება გააჩნია თუ მაგალითად გინდა რომ არ ვიცი რაღაც აი მართლა ამოცანას გააჩნია რისთვის აკეთებ. როგორც წესი ჯობს რომ სკრიპტში გაუშვა ხოლმე, მაგრამ რა ვიცი მაგალითად მე ხანდახან საერთოდ მოვიწყდება რა მაგ დაინსტალირებული რა არ არის დაინსტალირებული და მირჩევნია ხოლმე, ანუ მეზარება შემოწმება აქედანაც ძალიან მარტივად შეგიძლია ნახო, აი ხო history-დანაც შეგიძლია ნახო, ნუ კაცია და გუნება მე ვნახულობ და აქედანაც ძალიან მარტივად, ანუ package-ში რო შეხვიდე ნახო უმარტივესად რა გაქვს, რა არ გაქვს, რა არის დასაუფდეითებელი და ასე შემდეგ, მაგრამ ნუ ხო მოკლედ მართლა ოკეი, კაი, გავიდე, მადლობა. კი ბატონო, თუ ყველა დაინსტალირეთ ეს პაკეტი, მაშინ ანუ წესით და რიგით ამოგიგდებდათ, ანუ ეხლა მე რახან არ დავაინსტალირე ეს კორონავირუსი, ანუ ერთი წამით მოდი დავიწყოთ ჩატვირთვით პაკეტების და მე გეტყვით როგორ უნდა დააპდეითოთ. ესე იგი, ის რომ დავაინსტალირეთ ყველა პაკეტი არ ნიშნავს რომ ავტომატურად ჩაიტვირთა ჩვენს სამუშაო სესიაში, გვჭირდება ასევე რომ ჩავტვირთოთ. ამ შემთხვევაში ბრჭყალებს აღარ ვიყენებთ, ვიყენებთ library commands მხოლოდ და წერთ ggplot2 gganimate. მოკლედ ყველა პაკეტი რაც ახლა ჩავწერეთ და რაც გვჭირდება. აკ ესკი და კორონავირუსი. ეხლა ამ ყველაფერს გავუშვებთ. შეგიძლიათ control და enter-ით გავუშვათ. და წესით. ერთი წამი ჩატვირთვა ერთდროულად არ შეიძლება.
არა, როგორც მახსოვს, ერთ ანუ იგივე პრინციპით ვერ გააკეთებს თუგინად სადაც, მაგრამ მე ესე მახსოვს ხოლმე შეხოში და აღარ გადამიმოწმებია. მაგის მერე, ანუ როგორც install package-ზე მოქმედებს იგივე პრინციპი სამწუხაროდ, როგორც მახსოვს, არ მოქმედებს. თუმცა თუ თქვენ გააკეთებს და აღმოაჩენთ რომ შეიძლება, გაგვიზიარეთ. ძალიან დაგვავალებთ. ესე იგი, მას შემდეგ რაც ჩაუტვირთეთ ეს ყველაფერი, უნდა დავააპდეითოთ კორონავირუსის პაკეტი. რაც რატო გჭირდება და აპდეითება, ანუ მოდი ამ ყველაფერს თან თქვენ თუ წვალობთ წერისას დაგიკოპირებთ, იმიტომ რომ ანუ თავარი არის რომ პრინციპი გაიგოთ და ტექნიკურად ხა ანუ აკრეფვის აკრეფოს მოახერხებთ ისედაც და დრო რო არ დავკარგოთ ამაში. რაც შეეხება იმას, თუ რატო გჭირდება კორონავირუსის პაკეტის დააპდეითება, იმიტომ რომ კორონავირუსის პაკეტი შეიცავს კორონავირუსის data frames, ანუ data ბაზას და როგორც ვიცით, ყოველდღურად ახლდება ეს data database-ის შესაბამისად, ანუ გჭირდება რომ დავააპდეითოთ და ამას ვაკეთებთ ძალიან მარტივი command-ით update data set-ი და მინდა რომ დააკვირდეთ, ანუ update data set-ი არის აქ აწერია რომელი პაკეტის ისიც არის, რა ქვია, ფუნქციაც არის. და ანუ შიგნით აღარ წერთ არაფერს, ორ ფრჩხილში არავითარი არგუმენტი არ უნდა, უბრალოდ აწერთ ამას. ნახე რა გავუშვათ. წესით და რიგით მე უნდა მითხრას, რომ უკვე დააპდეითებული მაქ. კი ბატონო, ჩემ შემთხვევაში აპდეითი აღარ არის available, მაგრამ თქვენ შემთხვევაში წესით გეტყვით კონსოლში დააკვირდით, რომ არის აპდეითები. და გკითხავთ, გინდათ თუ არა დააპდეითება და გკითხავთ, ანუ n/y, ანუ no or yes და მიუთითეთ კონსოლშივე, ანუ ეს რაღაცას დაგიწერთ, ზუსტი ტექსტი არ მახსოვს, მაგრამ ნუ მოკლედ y მიუთითეთ და დააპდეითებს ისე რომ ბოლო მონაცემი იყოს ეს რა ქვია 2013 წლის 2013 წლის შუაში, 2020 წლის 13 დეკემბრის მონაცემი, ანუ ყველაზე ახალი. ამას რამდენიმე წამი უნდა, სადღაც არ ვიცი 40 წამი მგონი, რომ ბოლომდე დააპდეითდეს და შემდეგ უკვე გადავიდეთ და გავეცნოთ როგორ გამოიყურება ჩვენი მონაცემთა ბაზა. ვინმე რამე სირთულე ხომ არ გაქვთ აქამდე რამე პრობლემა შეგექნათ? მე ვიქნებს აპდეითზე ერორს სტრატო არ ვიცი, ანუ ავტომატურ რეჟიმში აპდეით და ასეთის ფუნქციასაც არ მიჩვენებს, ანუ ხელით ჩავწერა. ანუ აპდეით ქვედა ტირე დატაც რო უთითებ აი ამ ტიპს. ალბათ ჩააკეთე იმაში რა ქვია ჩატში და პირდაპირ გავაკეთებ და ნახე, ანუ წესით კონსოლში ყველა შემთხვევაში, ანუ კორონავირუსის პაკეტი თუ ჩატვირთ ზემოთ ხო? ხო, no updates are available, ანუ ჩემთანაც უბრალოდ იგივე ხდება, ანუ ეგ ნიშნავს რომ ყველაზე ბოლო აპდეით, ანუ აღარ არის მაგის იქით მოკლედ დასააპდეითებელი და შვიდად შეგიძლიათ განაგრძოთ. ანუ ვისაც გიწერს no updates are available, ეგ ნიშნავს რომ 13 დეკემბრის ბაზა გაქვთ. ანუ ერთდღიანი ჩამორჩენაა ხოლმე როგორც წესი რეალურ დროს და ამ პაკეტში არსებულ მონაცემებს შორის. მაგრამ თუ ვინმეს გთხოვათ დააპდეითებ, ანუ yes-ის მონიშნა, მონიშნეთ yes-ი. მე რამდენიმე პაკეტზე მიგდებ შეცდომას, ოღონდ 20 ხანი ახლა მაგის გამოსწორებას ვცდილობ. მე ვუწყობ რომ გრძელვადიანი პრობლემაა და შევხედავ მიგდებს errors და არ აინსტალირებს, იმიტომ რომ წერს ეს რაღაცას რომ installation of package და რაღაცა had non zero exit status. რაღაც ბონდოდ მახსოვს რომ ასეთ პრობლემას შეხვდრივარ აქამდე, უბრალოდ არ მახსოვს ზუსტად რა ვქენი მაშინ. კი ბატონო, რომელი ვერსია გაქვთ არის თუ გახსოვთ, ანუ თუ გახსოვთ, ან როდის დააპდეითეთ? აი ჩავწერე ხა ნახავ. აი ახლა წერია რომ ვერსია 1.2.53. აჰა, ეგ არის RStudio-ში წესით არ გაქვთ ძალიან ძველი. ანუ it traumatizes library-ზე როცა ანუ library ფუნქციით როცა ცდილობთ რომ ჩატვირთოთ. მაგ დროს ანუ ასევე errors გიგდებთ თუ უბრალოდ warnings გიგდებთ, იმიტომ რომ ანუ non zero ან დაყოფები რასაც გიგდებთ, მაგრამ ან შეიძლება აბა ნახავ libraries
ხო, ანუ შეიძლება ვორნინგი იყოს, მაგრამ ანუ მაინც ჩაგიტვირთოთ. იცი, ამე ყველაფერი გაუშვითავიდან, ანუ ლაიბრერი ფუნქციით და ბოლოს ამ update data-საზე მითხრა no updates are available და ანუ არ კარგი კარგი დღეში ხარ ეს იგი და არ ჭირდება და update-ება, ანუ იცი, ვორნინგებს მეც ბევრს მიგდებს, მაგრამ ყველა package-ის დაინსტალირების დროს მიგდებს ამ ვორნინგებს და 1000 საშინელებას, მაგრამ არ ვაქცევ ხოლმე ყურადღებას. ხო, ანუ ზოგადად ეგ ძალიან საინტერესო საკითხია და ბარემ სანამ update-დებით, ასე ვთქვათ, ორი სიტყვით შევეხები, ანუ warnings და errors შორის არის განსხვავება ხოლმე. Warning-ი არ არის აპრიორი ცუდი და რაღაცას ან უბრალოდ პროგრამა გეუბნება, რომ ან მაგალითად როცა პაკეტს აინსტალირებ ან ტვირთავ, ხშირად შეიძლება იყოს ურთიერთ გადამფარავი, შეიძლება ქონდეს ახალი update-ი, აი deployers როცა ტვირთავ ყოველ ძერზე დიდი warning-ი მოყვება ხოლმე და ასე შემდეგ. ეგ არ არის აპრიორი ცუდი, უფრო ცუდი ან პრობლემა არის მაშინ, როცა გვაქვს errori. ან თავისთავად არც ეგ არ არის პრობლემა, იმიტომ რომ რაც უფრო მივეჩვევით ართან მუშაობას, ვისწავლით, რომ ანუ რეალურად ეს ერორი ჩვენ გვეხმარება, რომ გავერკვეთ და ძალიან ეს შინაარსიანი ერორებია ხოლმე და გვეუბნება სად გვაქვს პრობლემა, მაგრამ ანუ ერორი არის ის, რასაც ვერ დაიგნორებ და ვორნინგი არის უმეტესად ის შემთხვევა, როცა შეიძლება დაიგნორო, unless არ ვიცი ხა მაგალითად რაღაცა ძალიან დიდ სტატისტიკურ მოდელში როცა გიგდებს warnings, რომ არ ვიცი ნუ რაღაცა გამა ან დელტა ვერ გამოიანგარიშა, ეგ სხვა შემთხვევა და მაგდროს ნამდვილად უნდა მიაქციოთ ყურადღება, მაგრამ ესეთ შემთხვევაში წესით განსაკუთრებით როცა პაკეტის დაინსტალირებაზე ლაპარაკი, თუ არის warning-ი, არ აუშავს. თავარი არ იყოს error-ი და ბარემ ვი library shift სადა და მე მგონი მუშაობს. წესით უნდა ვიკლავდე თავს საქმე, არ ვიცი. ხო. წესით უნდა მუშაობდეს. კარგი. მოკლედ ჩემი დაშვება არის, რომ ამ ეტაპზე ყველა მივედით აქამდე, ანუ update data set-ამდე და ან დაგვიწერა no updates are available, რაც ნიშნავს, რომ განახლებულია უკვე ჩვენი ბაზა, ან თუ გთხოვა განახლება უთხარით, რომ yes, please update it და ამიტომ გვაქვს ბაზა. ეხა ყველაზე ასე ვთქვათ, საინტერესო ნაწილი იწყება, როცა უნდა გავეცნოთ და ვნახოთ ჩვენი ბაზა. აქ ეხა ძალიან უცნაური რამე ხდება, მოკლედ კორონავირუსის პაკეტში გადამფარავი სახელი ქვია, პაკეტსაც კორონავირუსი ქვია და data frame-საც ან მონაცემთა ბაზასაც ქვია კორონავირუსი. ამან არ დაგაბნიოთ. და დავიწყოთ, ესე იგი, არს ვეუბნებით, რომ მინდა კორონავირუსის ბაზა და შემდეგ ვიყენებთ pipe operators, რომელიც დავაკოპირებე ხა, მაგრამ იწერება ძალიან მარტივად, ან პროცენტი ეს ქართულად არ ვიცი რას, როგორ არის მოკლედ ეს რაღაცა. მეტობის ნიშანი და პროცენტი. და ვეუბნებ მოკლედ არს, რომ კორონავირუსის პაკეტში შედი და pipe operator-ის შინაარსობრივად შეგიძლიათ წაიკითხოთ, როგორც შემდეგ. და ვეუბნებ შემდეგ, რომ შეხვალ კორონავირუსის პაკეტში გამილაგე, ანუ arrange, რომელიც არის deploy, არის ერთ-ერთი ზმნა. დამილაგე descending, ანუ ქართულად როგორ არის, კლებადობით თარიღი. და მე ბარემ მანახესაც ვეტყვი, ანუ რომ გვანახოს როგორ გამოიყურება, რომ გავეცნოთ პირველ ეტაპზე. ესე იგი, ეს კომენდი არის ძალიან ანუ მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ გავიცნოთ ჩვენი მონაცემთა ბაზა. კიდევ ერთხელ რომ გავიმეორო, რასაც ვამბობთ, ანუ კორონავირუსის data frame-ში ვთხოვთ არს შესვლას. ვთხოვთ, რომ შემდეგ დაგვილაგოს ეს მონაცემთა ბაზა descending order-ით, ანუ კლებადობით და ანუ რა უნდა დაალაგოს კლებადობით თარიღი. იმიტომ რომ ამ შემთხვევაში მე მაინტერესებს ჩემი ანუ სურვილი არის, რომ ნახო ყველაზე ბოლო update-ი როდის იყო და შესაბამისად თუ 13 დეკემბერი იქნება პირველი ასე ვთქვათ row, კმაყოფილი ვიქნები და შემდეგ ანუ თხოვ უბრალოდ რომ view command-ით მაჩვენოს რა გამოვიდა. და წესით და რიგით მოიცა ამას დავაკოპირებ თქვენთანაც. წესით და რიგით ეს ესეთი რაღაც უნდა მიიღოთ.
და ეს არის ძალიან საინტერესო ჩატი რო ჩავხურო ხოლმე გეწყინებას და თუ ძალიან ბევრი ანუ თუ რაღაცა კითხვა დაგროვდება ვინმე მითხარით უბრალოდ რომ შეიხედა ჩატში. მოკლედ დეითი მიხედვით გვაქვს დაწყობილი და ნამდვილად სწორია, ანუ არის სტანდარტული ფორმატი დროის წაკითხვის არის ასეთი: ჯერ წელი, შემდეგ თვე და შემდეგ დღე. და როგორც ხედავთ 2020 წლის 12 დეკემბერი 13 რიცხვი. შესაბამისად კი ან დღეს არის 14 გუშინიყო 13 ერთ დღეში ჩამორჩენა გვაქვს. ეს არის ჩვენი თარიღის ცვადი, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი. შემდეგ გვაქვს პროვინცი, რომელიც უმეტეს შემთხვევაში არის ცარიელი და ამას ბოვაში თოფთ შემდეგ ანალიზში, იმიტომ რომ როგორც მახსოვს ჩინეთის პროვინციების პროვინციები არის შიგნით დატანილი და კიდე რაღაც თქვა ამერიკის შეერთებული შტატები, ანუ დიდი ტერიტორიულად დიდი ზომით დიდი ქვეყნების შემთხვევაში, ხო? კანადასაც უნდა ქონდეს, ხო? როგორც ხედავთ, მაგრამ ჩვენ შემთხვევაში ეს არის სრულიად ცარიელი და კიდე ბევრი ქვეყნის შემთხვევაში, ამიტომ ანუ რო გაჩვენოთ უბრალოდ ყველანაირად აზრს მოკლებულია ჩვენთვის, რომ ეს პროვინციის ცვადი დავტოვოთ. შემდეგ გვაქვს ქვეყნის ცვადი, სადაც არის აბსოლუტურად ყველა ქვეყანა საქართველოს ჩათვლით და თქვენ თუ დაგაინტერესებთ და მოგინდებათ სხვა ქვეყნის გაანალიზება, ყოველთვის შეგიძლიათ გაანალიზოთ. შემდეგ გვაქვს გრძედი და განედი, რომელიც არის აბსოლუტურად არაფრის მომცემი ჩვენთვის, იმიტომ რომ რეალურად როცა გამოხშირავთ რომელიმე ქვეყანას, კიდევ ერთხელ ანუ მაგალითად ჯორჯია, ხო, გვინდა რომ გამოხშიროთ. ანუ კონსტანტა არის ცვლება, ხა ეს ვერანაირად ვერ შეიცვლება, ხო, ერთი გზაზე და ერთი განედი აქვს, ესეთ ოფიციალურ შესაბამისად ანუ ქვეყანას. შესაბამისად ანუ ესეც არ გჭირდება, შეგვიძლია წავშალოთ. და წავშლით და გაჩვენოთ როგორც უნდა წაშალოთ. შემდეგი ცვლადი ძალიან მნიშვნელოვანი არის ტაიპი. და ტაიპში გვაქვს სამი ტიპის მონაცემი, ანუ გვაქვს confirmed, ანუ დადასტურებული შემთხვევები, გვაქვს აქ ახლა უბრალოდ მთელი სვეტი არის confirmed და დეს იწყება ქვემოთ. შემდეგ გვაქვს გარდაცვლილების რაოდენობა, ანუ ტიპი გარდაცვლილი და cases შესაბამისად არის რაოდენობა და recovered, რაც არის გამოჯანმრთელებულების რაოდენობა. და ანუ მოკლედ რო წავიკითხოთ ჩვენი მონაცემების სიტყვაზე, ნუ რახან პირველი არა ავღანეთი, დავიწყოთ ავღანეთით. ანუ ავღანეთში 13 დეკემბერს დაუდასტურდა 298 ადამიანს კოვიდი. ალბანეთში 798 და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Ну, მოკლედ, აქ ახლა აღარავ სკროლავ და ჩავსკროლო, მართლა უზარმაზარი არის, მაგრამ ну, recovered-იც არის დესიც და confirmed-იც. ანუ გვაქვს სამი ტიპი: გარდაცვლილები, დადასტურებულები და გამოჯანმრთელებულები და кейსი შესაბამისად, ну, ნიშნავს რამდენი შემთხვევა გვაქვს თითოეული კატეგორიისთვის. კიდევ ერთ ძალიან მნიშვნელოვანი და კარგი პრაქტიკა, რაც აუცილებლად უნდა ანუ ჩვევაში გაიჯინოთ, არის ის, რომ ყოველთვის უნდა შევამოწმოთ ხოლმე სტრუქტურა. ანუ უნდა შევამოწმოთ ჩვენი data frame-ის სტრუქტურა, რომ ვიცოდეთ რა ტიპის ცვლადებთან გვაქვს ურთიერთობა. და ამას ვაკეთებთ ძალიან მარტივად structure და გვითითებთ ამ structure ხსნით ფრჩხილს. სად გავაკრ ჩატი? ოკეი, კარგი. და გვითითებთ იმ მონაცემთა ბაზას, რომლის სტრუქტურის შემოწმებაც გვინდა და რატომ უნდა გავაკეთოთ ეს მალევე ანალიზის დაწყებამდე, იმიტომ რომ უნდა ვიცოდეთ ვისთან გვაქვს და რასთან გვაქვს საქმე. აქ ქვემოთ კონსოლში გვეუბნება, რომ გვაქვს 7 ცვლადი და გვაქვს 26000 რაღაცა observation-ი ბოდიში 260000 და გვეუბნება, რომ პირველი ცვლადი თარიღი არის date ფორმატი, provinci მეორე ცვლადი არის character ფორმატი, რომელიც არის დაახლოებით კატეგორიული ცვლადის შესატყვისი, country-ც იგივე character არის, გრძედი და განედი გვაქვს numeric და ანუ ესენი ჩვენ რაღაც მომენტში დაგვჭირდება, მაგალითად country, რომ გადავიყვანოთ ფაქტორი, ანუ შევუცვალოთ ფორმატი
და გადავაკეთოთ ფაქტორად. თუმცა ამას ცოტა მოგვიანებით ვიზამთ, მაგრამ ყოველთვის უნდა ვიცოდეთ ჩვენი დატაბაზა და არა მხოლოდ ვიზუალური ინსპექტირებით, არამედ ზუსტად უნდა ვიცოდეთ ვინ ყავს და რა ტიპის ცხვადი ყავს და ცხვადები ყავს შიგნით. კაი, სავარაუდოდ ეს არ გჭირდება, რომ CSV ფაილები წავიკითხოთ. შესაბამისად, ეხა უკვე ვაკეთებთ რას? ანუ ვაკეთებთ იმას, რომ ჩვენ გვინდა საქართველოს მონაცემებზე მუშაობა ხოლოდ. ამიტომ არ გვინდა რომ ავღანეთიდან ვიტრე, არ ვიცი, რაღაცა ბოლო რაც არის სიაში იმ ქვეყნამდე მთელი ეს data frame-ი კონდეს. შესაბამისად, ვაკეთებთ ესეთ რაღაცას. ვეუბნებით არს, რომ გვინდა შევქნათ ახალი data frame-ი, რომელსაც ერქმევა COVID, ანუ ეს გაკეთებული მაქვს უკვე COVID-19G. ეს იქნება ახალი data frame-ი, რომელშიც იქნება მხოლოდ საქართველოს მონაცემები. შემდეგ assignment ოპერატორით ვამბობთ, რომ ამ data frame-ში, ანუ COVID-19G-ში, დამისეივე კორონავირუსის data frame-იდან ეს რა ქვია? მით დაფილტრული, ანუ დამიფილტრე კორონავირუსის ბაზა ისე, რომ შიგნით იყოს მხოლოდ საქართველოს მონაცემები და ამას ვაკეთებთ როგორ? ანუ კორონავირუსი, ანუ კოდი არის შემდეგნაირი, კორონავირუსის პაკეტი, ბოდიში data frame-ი, შემდეგ ვიყენებთ deploy არის ზმნას filter და ხომ გვახსოვს რომ გვაქვს ესეთი ცვადი country. ვამბობთ რომ ეს ცვადი უნდა დაიფილტროს რეალურად და ორი უდრისი გვჭირდება იმისთვის რომ filter ფუნქცია ანუ ზმნა იმუშაოს და ბრჭყალებში ვუთითებთ როგორც არის საქართველო ანუ პირველი ასო არის caps ანუ capitalit. შესაბამისად ჩვენც ვუთითებთ capitalit და ანუ ბრჭყალებში გადაგვაქ. ონინო, კიდევ ერთხელ მითხარი რა, ეს პროცენტი, მეტობის ნიშანი პროცენტი რას ნიშნავს? ეგ არის pipe ოპერატორი და ზუსტად არ მახსოვს ახლა მოკლედ რომელი ანუ ფუნქციურად რას ნიშნავს? ფუნქციურად ნიშნავს, ანუ მართლა შინაარსობრივად და ფუნქციურად ნიშნავს next, ანუ შემდეგ. აი ეს ანუ მე ყოველთვის ეგრევ კითხულობ ხოლმე, ანუ რაღაცა ერთი ოპერაციიდან მეორეზე როგორ გადადიხარ რა? ანუ რეგითობა არის თანამდებობა ფაქტობრივად ოპერაციები ეს სადაც მასა? ხო, ანუ ეს და მერე ეს. იერარქია საბარავდა. ბატონო? იერარქია საბარავდა. არა, იერარქიაზეც არ არის, უბრალოდ ეს type ოპერატორი რატომ შეიქმნა? და რატომ გამოიყენა მოკლედ ადლივიქემმა? არ შეუქმნია, მაგრამ გამოიყენა იყო ის რომ ანუ ამის გარეშე ჩვენი კოდი იქნებოდა გაცილებით დიდი, ჩახვართული და უაზრო. რეალურად ეს ამარტივებს ძალიან ცხოვრებას, იმიტომ რომ ეს კოდი რომ მოაშორო, სხვანაირად ჩვენი ეს კოდი იქნება ძალიან ბევრ ფრჩხილში, ანუ ეგ იქნება lists და matrices-ები და რაღაც ეგეთები რა, ეგ მაგ ფორმატის. და ესეთ კოდი მე არ შემხვდრია, კოდი კერა და ფუნქცია მართლა და მაგითო დავინტერესებს. ხო და ძალიან კარგი ვიდეოა, იმიტომ რომ რეალურად ბარემ იმასაც გეტყვით, როგორ ანუ ოპერაცია უნდა წაიკითხოთ ყოველთვის ესე, შიგნიდან გარეთ. ანუ ასე უნდა წამოყვეთ ესე ვთქვა როგორმა. ქვეყანა, ანუ ქვეყანა უდრის საქართველოს, მინდა რომ დაიფილტროს. სად კორონავირუსის ბაზაში და მე რა მინდა რომ ახალ ბაზაში, ანუ data frame-ში დავამახსოვრო და ანუ რეალურად ეს პროცედურულად ეს pipe ოპერატორი ძალიან ამარტივებს ცხოვრებას, იმიტომ რომ სხვანაირად ხო კოდი იქნებოდა, ანუ შიგნით ესე რაღაცა იქნებოდა. ანუ გაცილებით დიდი იქნებოდა და ახლობით 4 ხაზი მაინც იქნებოდა და ძართული წასაკითხი იქნებოდა. ამიტომ ხო, ანუ ყველაზე კარგი ახსნა, რაც მე მაფიქრდება ამ pipe ოპერატორთან მიმართებაში არის ის, რომ ანუ next, უბრალოდ next ტიპია რა, ანუ COVID-ის ბაზა საქართველოსი შემიქმენი ხო ვეუბნები, მერე ვეუბნები რომ კორონავირუსიდან ხო? და მერე დამიფილტრე. ან მოკლედ მე შემდეგ ან მერე ესე შეგიძლიათ წაიკითხოთ ეს რა ქვია
ერთამე თან გადავამოწმებ სადმე ხო არა უცდი. არა წესით არა უცდი. ჩატში მოვიდა შეტყობინება, შეცდომა ერთ-ერთ ჩანაწერში. ოკეი, ჩატს თუ მივაგნებ. ერთი წამით. ოკეი, მე დაрато ჩავხურე. არა, არც აქ. მენიუში ბოლოს მარჯვნივ გავალწერდია და აიქ კრიტატი. კი, გავაგენი. მართალია შეცდომა. ფოდის გიხდით ამის გამო. რომელ 35 სტრიქონშია მე მგონი ერთ აიქო. 35-ში, ხო? უი, მე მართალია. ხო, ანუ არ გამიშვია და მადლობა თუ გავუშვი, უკვე და ერორი ამომიგდო. არა, ჯერ არ გამიშვია, მადლობა. კაი, ამას აღარ გავაკრობ. მერე კიდე არ გამიჭirdes, მართალია. დიდი მადლობა. ხო, მოკლედ, ანუ კორონა, ანუ მოკლედ გამოვიყენეთ ეს pipe operator-ი და დაუფილტრეთ, ხო? ჩვენი ბაზა და წესით უნდა ეხა გამოიყურებოდეს. კი, ეხა აღარ არის typo და შესაბამისად აღარ გამოიყურებოდეთ სუდად. და ეხა ჩვენ შეგვიძლია შევამოწმოთ ასე ვთქვათ, როგორ რა მივიღეთ შედეგად. ამისთვის შეგვიძლია გამოვიყენოთ head ფუნქცია, ან tail ფუნქცია. ჰედი გვაჩვენებს ზეთხეც მონაცემთა ბაზის და თეილი არ უთქვეთ ხეც, როგორ არის ქართულად მოკლედ ქვედა ნაწილს. და ბარემ აქ, ანუ კიდევ ერთ რაღაც იმას რა ქვია, კომენტს დავამატებ. მინდა რომ დამილაგოს თარიღი, ანუ საქართველოს მონაცემები ხო დამიფილტრა და მინდა რომ დამილაგოს კლებადობით, ხო, ანუ მოკლედ მინდა რომ 13 დეკემბრიდან ჩამოვიდეს ქვემოთ და ეხლა ნახოთ წესით და რიგით, ანუ head-ში ან tail-ში ერთ და იგივე პრინციპით მუშაობს. ამ შემთხვევაში მე უბრალოდ head-ს გამოვიყენებ, ვუთითებ ჩემს COVID-19G data frames და მეორე optional argument-ი, რაც შეიძლება დავამატოთ, არის რამდენი მწკრივის ნახვა გვინდა. Ну, მაგალითად, გვინდა 20. და კი, ანუ აქ კონსოლში გვაჩვენებს რომ ნამდვილად, ანუ დაალაგა ისე რომ 2020 წლის 13 დეკემბერი არის პირველი და გვაჩვენებს რომ ანუ მაგალითად გუშინ წესით და რიგით 2720 confirmed, ანუ დადასტურებული შემთხვევა ქონდა, 56 ადამიანი გარდაიცვალა და 3942 გამომჯობინდა და ასე შემდეგ ნუმერეს 12-ისთვის 11-ისთვის და ასე შემდეგ. მოკლედ, კარგად განმოიყურება, არ გვაქვს ამ ეტაპზე პრეტენზია. ეხა, ანუ ბარემ ერთი წამით, ანუ ჰედით შეგვიძლია რომ უცებ ნახოთ ხოლმე, ასე ვთქვათ, რას გავს ჩვენი data frame-ი, მაგრამ თუ უფრო საფუძვლიანად გვინდა ნახვა, view ფუნქცია ჯობია რომ გამოვიყენოთ. ამებს დაგიკოპირებთ ბარემ რახან people, როგორც იქნა ჩატი. და ეხა შევხედოთ როგორ გამოიყურება ჩვენი COVID-19-ის ანუ ბაზა, data frame-ი, რომელშიც გვაქვს მარტო საქართველოს მონაცემები, ანუ ყველა ის მნიშვნელოვანი ინფორმაცია, რაც კორონავირუსის data frame-ში იყო, გვაქვს თარიღი, ну провинция არ გჭირდება და წავშლით country, რომელიც ასე ვთქვათ მეორდება, მაგრამ გაიჯანდაბოს იყოს, გძეც და განეც წავშლით და დადასტურებული გარდა, ანუ გამოჯანმრთელებული და გარდაცვალების შემთხვევებიც გვაქვს. ძალიან კარგი. ანუ შეგვიძლია ჩავსკროლოთ, შევამოწმოთ, რომ კარგად გამოიყურება 957. მას გვაჩვენებს, რა ქვია, entry 981-დან. და ეხლა დაუბრუნდეთ და როგორ წავშალოთ, ანუ როგორ მოვაშოროთ ის ცვლადები, რომლებიც არ გვჭირდება ხოლმე. ამისთვის გაკეთებთ შემდეგ რამეს: COVID-19G, ჩვენი საქართველოს ბაზა, data frame-ი,
მერე ისევ ვიმეორებ COVID-19G და გეტყვით რატომაც. შემდეგ select ზმნა deployer-იდან ან მომირჩიე. და ეხა ნახოთ რეები უნდა წავშალოთ ანუ პროვინცი ლატ ლონგი კი ბატონო. და ანუ წერ ესეთ რამეს ანუ ამას მეც ამით გავუშვა კიდე სადმე რამე ტაიპო ხო არ მაქვს. არა, ზესთ სწორედ არის ყველაფერი. ამას დაგიკოპირებთ და ეხავე აგიხსნით რატომ გავაკეთე ეს და რომელმა დღის მონაცემე ხომ არ აკლია, როგორ შეიძლება შევამოწმოთ. ანუ წასით ის NA, ანუ შეგიძლიათ შევამოწმოთ. მეტი წამით. წასით და რიგით, ანუ არ აკლია ხოლმე, ანუ მაგალითად თებერვლის მონაცემებში ნოლებია სულ, იმიტომ რომ ნუ იმიტომ რომ არ იყო უბრალოდ ახლა შემთხვევა და ხორჩა წერდნენ ზალით. მაგრამ ერთი წამით თან ბევრი რაღაცა ერთად ოკეი, ხო, მოკლედ, ვისი გაკეთებაც მინდა ახლა არის ის რომ ზოგადად რო ნახოთ აკლია თუ არა ანუ missing data გაქვთ თუ არა ის DNA და ან შეგიძლიათ მთლიანად ბაზა მივთვითოთ და აქ მაჩვენებს false რაც არის ანუ ეს dirty მეთოდი რო შევამოწმოთ ან შეგიძლიათ შევამოწმოთ ხოლმე ასე sum is NA რქვა COVID-19G და ნუ ამ შემთხვევაში არ აქვს ნამდვილად ნაკული არ არის ანუ missing data არ გვაქვს მაგრამ უბრალოდ ხო ანუ უნდა გაითვალისწინოთ რომ როცა არისო დადასტურებული შემთხვევა გარდაცვალების შემთხვევები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ამ შემთხვევაში გვაქვს ხოლმე 0 და მაგასაც ვნახავთ რომ გვაქვს ხო, ანუ წერია ნოლები. ესე იგი, ხო, აქ როგორ წავშალე, ეხა ანუ და როგორ რა გავაკეთე აგიხსნით, ხო? ანუ როგორ თქვით, მინდოდა რომ წამაშალო პროვინცი, გზადი განედი. ამისთვის გამოვიყენე ზმნა deployer-იდან select-ი. და ამ select-ში დავაზუსტე რომ select ანუ არჩიე ყველაფერი COVID ბაზიდან საქართველოს COVID data frame-იდან გარდა და აქ უკვე მაქვს მინუსი რომელიც აზუსტებს რომ გარდა პროვინციის გრძედის და განედისა და იმის გამო რომ სამი ცვადი მაქვს ამიტომ გამოვიყენე concatenate-ი. თუმცა select-ს აქვს ასევე მეორე გამოყენება, ანუ შეგიძლიათ პირიქით ახალ გავუშვოთ ამ კოდს, მაგრამ ან ორნაირად შეგიძლიათ ასე ვთქვათ მოაშთოთ ცვადები. შეგიძლიათ მაგალითად მინუსის გარეშე უბრალოდ მიუთითოთ ის ცვადები, რომლების დატოვებაც გინდათ, არ ვიცი. Country, type, კიდერები არის. Okay. ზოგადად ანუ ეს ჩაყარა მე ჩატში რა ეს კოდები. კი, ამებს გზადაგზა რომ გავივლი, ჩაგიყრით. აა მოკლედ როგორ ანუ რომელ არჩევანს გააკეთებთ ძირითადად არის ხოლმე დამოკიდებული იმაზე რამ ხელა data frame-ი გაქვთ. თუ გაქვთ უზარმაზარი data frame, არ ვიცი 80 ცვლადი და გინდათ ერთი ცვლადი წაშლა ხო? აა ამ შემთხვევაში ყველაზე ლოგიკურია რომ გამოიყენოთ select-ი და minus-ი და ერთი ცვლადი თუ გაქვთ, ანუ ეს სიც არ დაგჭირდებათ, უბრალოდ მიუთითებთ სიტყვაზე მარტო პროვინციის წაშლა გინდათ. ამ შემთხვევაში კოდი იქნება კიდევ უფრო მარტივი რა, ანუ მაგრამ თუ პირიქით არ მოგდით. ოკეი, სხვებსაც გაქვთ ეს პრობლემა? მოგიბია ბოლოში ფაილი გამოგვიგზავნოთ მე. კი, ფაილს აუცილებლად გავგზავნით, უბრალოდ თან მინდოდა რომ ერთხელ არა და აგეგოთ ეს ეს რა ქვია. Send to everyone უნდა ეწეროს აი message box-ის თავზე, ვინმე კონკრეტულად ერთ ადამიანს ხარ უგზავნით შემთხვევით. შეიძლება ერთ წამით ნახავ. სად უნდა ნახოთ კიდევ ერთხელ რომ მითხრათ?
აი ჩატში სადაც ტექსტი იწერება იმის თავზე თუ everyone ან თუ უი ღმერთო ჩემო აა ერთ ადამიანს უგზავნ იკონი. კაი, ეს ყველაფერი უნდა დავაკოპირო ახლა. ოკეი, ანუ არაფერი არ მიგიღიათ პრაქტიკულად, ხო? კარგი, დაახლოებით რომ მითხრათ საიდან მოდი აქედან. აი COVID-ში, ხო, ხო, აი მაქედან. მოდი აქედან დავიწყებ. და იწეს ხა ყველამ უნდა მიიღოთ, ხო? ოკეი, კი. ოკეი, კარგი, მადლობა რომ მითხარით, იმიტომ რომ ზუმთან ამოცამაც არ მეგობრობ მეტყობა ალბათ და შესაბამისად არც მიფიქრია რომ ერთ ადამიანს უგზავნიდი მხოლოდ. კარგი, მას შემდეგ რაც გავუშვებთ თქვენს ამ კოდებს, გავაგზავნოთ შემდეგ ახალი კოდის გაკეთება მანამდე ვიტყურამ ხო ანუ დავასრულებ აზრს რომ ანუ select როგორ გამოვიყენებთ ეს არ არის მაინც და მაინც ჩვენს გემოვნებაზე დამოკიდებული უფრო მეტად არის იმაზე დამოკიდებული როგორი data frame-ი გვაქვს რამდენი ცვლადი გვაქვს შიგნით და როგორ უფრო აზრიანია რომ გამოვიყენოთ ხოლმე თქვათ jobs რომ ანუ თუ იგივე შემთხვევა რო ავიღოთ თქვათ გვაქვს 120 ცვლადი შეიძლება გვჭირდებოდეს იქიდან 4 ცვლადი მარტო, ხო? ასეთ შემთხვევაში მინუს, რა ვიცი, 116 ცვლადის ხელით დაწერა, საშკარას ჯობს რომ მხოლოდ 4 ცვლადი ჩავწეროთ და ამ შემთხვევაში მინუსის გარშე გავაკეთებთ ამ select-ს. ხო. მაგრამ ნუ მოკლედ ზოგადად იმისთვის რომ dropping-ი გააკეთოთ ცვლადების, გამოიყენება ხოლმე select-ი და კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, ანუ ამ COVID, ანუ ორჯერ რატომაც წერ, არის ის, რომ პირველ შემთხვევაში უბრალოდ ვეუბნები არს, რომ აი ამ ბაზაში ეს манипуляция გააკეთე, მაგრამ მე assignment operator-ით აი ამით. ვეუბნები, რომ ამავდროულად დამიმახ ჩამახსოვრე ეს COVID-19-ში, იმიტომ რომ ამას თუ არ მივუთითებ ყოველ ჯერზე, ანუ ისე მოიქცევა არის, ანუ blank მეხსიერება აქვს ამ ხრივ და თუ არ ვთხოვო რომ თან დაამახსოვროს და გადააწეროს ინფორმაცია, ხო? ანუ დამეკარგება მთელი ეს ყველაფერი, რაც ვაკეთე. კარგი, იმედი მაქვს. აუ, მე მინდა ერთი რაღაცის დაზუსტებათ, შეიძლება. კი ბატონო. ანუ, როგორცა პირველ შემთხვევაში 3 ცვლადი დავაკეგეთ, ბოლო შემთხვევაში 3 დავტოვეთ და ანუ ის წინ გვაქვს -C და მე დატოვების თქოს არ აქვს. აი ეს C გას ნიშნავს. აა, კი ბატონო, გეტყვით და ძალიან კარგი შეკითხვა. ანუ -C, რატომ? ანუ C არის concatenate. მეც თამი დავწერ. ანუ ესეთი ფუნქცია, ასე ვთქვათ, და გამოიყენება ხოლმე როგორც წესი, როცა გვინდა რაღაცა რამდენიმე ელემენტის ერთად, რამდენიმე ელემენტზე ერთად манипуляция. თუმცა, როგორც თქვენ სწორად შენიშნეთ, როცა მინუს შემთხვევაში, ან მხოლოდ მინუსის შემთხვევაში ვიხმარე concatenate-ი, მაგრამ არა ამ შემთხვევაში. რატომ? იმიტომ რომ აქ მე არა მხოლოდ აქ ძალიან ასე ვთქვათ straightforwardly უბრალოდ ვთხოვ არს რომ ამირჩიოს ეს და ეს ცვლადი. მაგრამ ამ შემთხვევაში მე ვთხოვ რომ როგორ თქვა, სხვადასხვა ტიპის ოპერაცია რეალურად კი ძალიან გავს ერთმანეთს, მაგრამ სხვადასხვა ტიპის ოპერაცია, იმიტომ რომ წინ უსწრებს ასევე ჩემი კომენდი რომ მაინუს ან გამოაკელ და აიგნორე ესენი და ამიტომ საჭირო ხდება რომ concatenate გამოვიყენო და ეს ყველა ერთად ასე ვთქვათ მოვათავსო ეს სამი ელემენტი ერთად და ესე მხოლოდ ეს ესმის ასე ვთქვათ არს. ხო. და ანუ ამ შემთხვევაში თუმცა როცა ერთ ელემენტს ვიყენებთ, ამ დროს არ გვიდგება ეს საჭიროება, მაგრამ როდესაც რა დავტოვოთ იმაზე გვაქვს ლაპარაკი, ერთს დავტოვებთ თუ ბევრს, ანუ რა თქმა უნდა არ გვჭირდება არავითარი C-ის გამოყენება. იმედია უპასუხეთ თქვენ შეკითხვას შეძლების დაგვარად. ნინო, ეხლა მეკითხავ, რატო არ არის მაინც საშრილი ეს სამი ცვლადი? ჩასით უნდა იყოს საბანახე ჰედით შეამოწმე.
ხო, ანუ ავტომატურად არ წაშლიდა, ხო? ანუ რაღაც ფუნქციის უნდა შევიდე, ასე ვთქვათ, განახლებულ ვერსიაში, ჰედით ამ შემთხვევაში, ხო? ხო, ანუ კიდე ერთი რაღაცა, მოკლედ, არის რაღაცებს ვაკეთებს თავისთვის, ასე ვთქვათ, ხშირად თუმად აკეთებს ხოლმე და რაღაცებს თუ არ თხოვთ რომ გაჩვენოთ, მაგალითად, არის კიდე print command-ი ან ჰედი, ნუ მე data frame-ებთან უფრო heads და tails ვიყენებ, ანუ თუ ამას არ თხოვთ, არ გაჩვენებთ და აპდეითებულ ვერსიას, რაც არ ნიშნავს იმას, რომ არ გააკეთა. უბრალოდ, ნუ თქვენ არ გიკითხავთ იმანაც არ გაჩვენებთ. მაგრამ მაინც არ გააკეთა. ესეთ უნდა გააკეთებინა, მაინც არ გაშვება ხო არ დააკელით. გადავაკელი? გადავაკელი. გაშვება, გაშვება. ჩემთან გააკეთა. მე არ ფერ დავაკეთე, მაგრამ ნულს მიწევს, ანუ ნალ და ეს არ ვიცი რა. ოკეი, ვინმეს გაქვთ კიდევ მსგავსი პრობლემა? რაღაცა პრობლემა მაქვს, მაგრამ თვითონ კოდის წერის დროს გააგრძელეს თქვენ და მას მოვიფიქრებ. იცი რა, თუ ჭედავს უბრალოდ დაარესტარტე აქეთან სესია ისე რომ არ დაასეივე და დაარესტარტე, იმიტომ რა ქვია. და წესთან უნდა აგრესტარტს როგორ აკეთებ? სესიაში შედი, session და restart. კარგი ვთქვი. ხო და წესთ ხო, ანუ წესთ უნდა ქნას, იმიტომ რომ ჩემთან არ ვიცი ხედავთ თუ არა. მოცადე აქ შევამოს, მე ხო უფრო დიდად გავაკეთებ. ოკეი, ხო, ანუ დატოვა მარტო თარიღი, ქვეყანა რომელიც არის აბსოლუტურად ასევე არ არის ცვლადი, არ იცვლება ამის მნიშვნელობა, მაგრამ მაინც დავტოვე. კაცი შეგუნება, ტაიპი და кейსები. ეს უკვე არის კარგი და თითქმის მზად ვართ იმისთვის, რომ უკვე გადავიდეთ ვიზუალიზაციაზე და რაღაცა შინაარსიანი რაღაცა ვიზუალები გავაკეთოთ. თუმცა ერთი დეტალია, ერთად ვარ. ხო. ანუ ერთი დეტალი რაც არის, ანუ თქვენ ხედავთ რომ აქ кейსები რომ გვაქვს, გვაქვს ყოველდღიური кейსები, ანუ მაგრამ ერთმანეთს არ ემატება, ანუ კუმულაციური ჯამი არ გვაქვს. შესაბამისად, ანუ თქვენ თუ ეხა ამითი ავაგებთ რაღაც ვიზუალს, ხო? აქ არ გვექნება ჩვენ კუმულაციური ეფექტი, რაც იმას ნიშნავს, რომ მაგალითად 10 დეკემბერს რომ დავად და 100 ადამიანი 11 დეკემბერს რომ დავად და 50 და მე კიდე 20 12 დეკემბერს, ხო? ანუ ამ 150 ადამიანს ჯამურად არ დაგვითვლის. შესაბამისად, ჩვენ გვჭირდება რომ შევქმნათ ახალი ცვლადი, რომელიც იქნება, ანუ რომელიც ხო, ანუ კუმულაციურ ჯამს გვაჩვენებს და კიდევ ერთხელ დიფლაიერის ქებათაქება. ანუ ამის საშუალებას გვაძლევს ზმნით mutate და ეს mutate ზმნა რასაც აკეთებს არის ის, რომ რეალურად, ანუ არსებული ცვლადის ცვლადზე დაყრდნობით, რაც ჩვენ შემთხვევაში იქნება кейსის, ანუ შემთხვევების რაოდენობა, შევქმნით კუმულაციურ ჯამს და გავიტანთ ახალ ცვლადად და ახლა გაჩვენებთ როგორც COVID-19G COVID-19G და ამ შემთხვევაში ჩვენ გამოვიყენებთ სამ სხვადასხვა სამ განსხვავებულ ზმნას. პირველ რიგში ჩვენ გვინდა რომ დაგვიჯგუფოს და ეს არის ასევე deploy-არის ზმნა group by, ანუ დამიჯგუფე. დამიჯგუფა რის მიხედვით? type-ის მიხედვით. რატომ? იმიტომ რომ ახლა როგორც ხედავთ და იმედი მაქვს ხედავთ type არ არის დაგუბებული, არის ანუ წებად მეორდება confirmed death recovered, confirmed death recovered, მაგრამ მე მინდა რომ იყოს, ანუ როცა დაალაგებს დამილოგებს ალფავეტის მიხედვით, მინდა რომ ჯერ იყოს მთლიანად confirmed, სულ აი 13 დეკემბრიდან ვიდრე გუთვლით 26 თუ რაც იყო იმ თებერვლამდე, მე მინდა რომ death იყოს იგივენაირად დაალაგებული და recovered-იც მინდა რომ იყოს იგივენაირად, ანუ იგივენაირად დამილოგოს. რაც არის მნიშვნელოვანი, რატომ? იმიტომ რომ ახალ ცვლადს რომ შევქმნი, ის უნდა იყოს, ანუ matching-ი უნდა ქონდეს, თორემ რაღაცა სრულ დონხალს მივიღებ ან errors, უფრო უკეთეს შემთხვევაში. მოკლედ დავაჯგუფეთ, ახლა მინდა რომ arrange-ს მნა გვახსოვს იმედია, ანუ დამილვაგე
დამილოგე რითი? მინდა რომ დამილოგოს ისევ type-ით და date-ით, ანუ თარიღით. და ხოლოდ ამის შემდეგ რაც ბაზა ჩემი data frame-ი მოვაწესრიგე, თხოვ რომ mutate-ს მნით. გავხსნათ ფრჩხილი დავხუროთ. შემიქმნას ახალი ცვადი, რომელსაც დავარქვა cumulative sums. ეს cumulative sum როგორ შეიქმნება, ხო? ანუ ჰაერდან ხარ შეიქმნება, უნდა დავაზუსტოთ, რომ cumulative sum იქნება კუმულატიური ჯამი აი ამ кейსის ცვადის. და ამისთვის ვიყენებ ორ რაღაცას. კუმულატიური ჯამის ფუნქციას, რომელიც არს აქვს built in, ასე ვთქვათ, მოყვება ეს ოპერაცია და შეგიძლიათ აქ ან ზოგადად რამე როცა გაინტერესებთ, შეგიძლიათ კითხვის ნიშანი და ეს გააკეთოთ და აი ეს გაჩვენებთ. რომ გამოიყენოს და ზოგადად help ფუნქცია არის არაჩვეულებრივი და შესანიშნავი. აქვს აზრი გამოყენებას და ანუ მოკლედ შეგიძლიათ გაეცნოთ რა არის. და რომ გავაგრძელო, მოკლედ, ეხლა ვთქვი რომ და ანუ ფუნქცია კუმულაციური ჯამი, ხო? მაგრამ რისი кейსებს. და ახლა მოდი წავიკითხოთ, სანამ გავუშვებ ამ და დაგიკოპირებთ კიდეც, თან ნახავ type-ი ხო არ მაქვს. მოდი ვნახოთ ახლა რა თხოვე არს. არს თხოვე, რომ ანუ COVID-19-ის data frame-ში დაემახსოვრებინა COVID-19-ის data frame-ი, რომელიც არის დაჯგუფებული ტიპის მიხედვით. რომელიც არის დალაგებული ტიპის და თარიღის მიხედვით, არა კლებადობით გაითვალისწინეთ ascending order-ით და ამის შემდეგ გთხოვა რომ შეექმნა ახალი ზმნა, რომელიც იქნებოდა კუმულაციური ჯამი შემთხვევების. ეხლა ამას გავუშვებ და თუ არავითარი ხარვეზი არ აქვს, მოდი შევამოწმოთ, გაჩნდა თუ არა ახალი ცვლადი და მე დაგიკოპირებთ. კი ბატონო. და როგორც ხედავთ, შემიქმნა ახალი ცვლადი, რომელიც არის კუმულაციური ჯამი და წერან ერთ-ერთი მონაწილე მეკითხებოდა, ან missing data თუ არისო და მე ვამბობდი რომ ნოლებია, ნოლები შეიძლება შეგვხვდეთ თქო. აი მაგალითად. აი ამას გულისხმობდი 2020 წლის 22 იანვარს, როცა დაიწყო ჩვენი ქვეყნის COVID-ის ინფორმაციის აღრიცხვა, confirmed cases ქონდა 0. და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ ანუ აი ამას გულისხმობდი, ხო? შესაბამისად кейსი როცა ნორმალიზაციური ჯამიც 0-ია. მოდი ახლა ჩვენ შევამოწმოთ დადასტურებული შემთხვევის ჯამური რაოდენობა დღევანდელ ანუ ასე ვთქვათ დღევანდელი მონაცემებით. ნინო, გამოწმოთ სანამ გააგრძელებ. ჩახედე რა ჩატს ჩემ ერორს რა უღო. თუ გაქვს რამე იდეა და თუ არ გაქვს და ნუ ისე დამოკვავით რა. კარგი, ერთი წამი. ერორ ნაპლიკებით. უი, ანუ შენ შემთხვევაში data frame-ად ვერ აღიქონს, როგორც ხვდები იმას რა ქვია. ანუ ვიცი რა ქენი? ერთი წამი. აბა ეს ქენი. თუ რა თქმა უნდა შენ სასაცხოე ქვია COVID-19-ი, ხო? შეამოწმე რა, ანუ როგორი ტიპის ობიექტად აღიქვამს და უნდა მოგიგდოს ან data frame-ი, ან data, ხო, ან data frame-ად. ან ანუ class რაღაცა ფუნქცია? ხო, ან ის data frame-ით გადამოწმება თუ არის, ანუ რატო უნდა დამართო და აუნ ვერ ხო. ანუ meters null. ანუ ნულ ალბათ. ხო, ანუ ორი არ გითხულობს ეგრე. კაი, მაშინ იცი რა, შეგიძლია რომ ახვიდე ცოტა ზემოთ და რო გამოხშირეთ. საქართველოს ეგ აი ეს რო გაუშვა და მოდი arrange-ი და descending-ი და date-ი და იგნორე კომენტის დაუსვი რა ქვია ძიეზი, ანუ აი აქ რო არ გავხსნოს. და просто ჰედი შეამოწმე, თუ ამოგიგდებს და მე ისევ ნახე class და COVID-19G.
ხო, кейსებს მიგდებს 0 სამ შემთხვევაში შედით რო გაუშვი. აჰა. და კიდე რა ვნახო? ანუ აი ეს კოვიდის ბაზიდან როცა და ხო, ხო. Data frames მიზარს. ხო, ანუ წესით და რიგით, ეხა კიდე ერთხელ ნახე გეხუთები ჰედი, ანუ ვერ ხვდები რატო უნდა გაჩვენებდეს. ხო, ვერც მე, აი, ყველაფერი უკანა და ეს კომენდი გეხუთები გაუშვი კიდე ერთხელ და view-t ნახე, რას გავსაგა. ვიცი რა გავუშვა, ეხა უშვებ heads, არა? არა, არა. აი ხარ რაც ჩაგიკოპირე covid.gg და უბრალოდ მორჩი, ანუ არც range-ი გინდა, არაფერი არ გინდა, უბრალოდ დაფილტრე და მან ნახე რა გამოგივიდა. გამ ნოლები მაქვს кейსებში, ყველგან, ანუ საქართველოს შემთხვევაში. არა, ბოდიში არ მაქვს ნოლები ყველგან, ნოლებით იწყებს უბრალოდ, ხო? ხო, ნოლებით უნდა დაიწყოს. ანუ ესე მშვიდობაა კი. კაი, range-ის აი ეს გამოტოვა ჩემს ეკრანს თუ უყურებ და გადადი სელექტზე პირდაპირ დააselectე ანუ ის რაღაცა რამდენიმე ან რომელიმე თვითაც გინდა დააselectე და წესით mutate-თან მოხო მალე. კაი, გააგწეროთ თქვენ და აკობა. არაფრის. ოკეი, ესე იგი, იმედი მაქვს რომ ყველა მიიღეთ cumulative sum სვადი და ახლა ნახოთ, რას ვამბობდი, ხო? tail-ით გვინდა რომ შევამოწმოთ. ერთ სამეთ ბოდიში. ესე შეგვიძლია შევამოწმოთ covid-19g, მოდი დავფილტროთ, მაგალითად დადასტურებული არის confirmed, ხო? დავფილტროთ type ultris confirmed. და მე რომ ნახოთ tail. აჰა. აი ამას ვამბობდი. ფილტრთან თურ გამოიყენებთ. ორ უდრის მიიღებთ errors. ოკეი, და რას გვეუბნება ახლა? ეს არის ჩვენი დადასტურებული შემთხვევები და წესით და რიგით თუ ყველი კალკულაციების ია 2020 წლის 13 დეკემბერს ჩვენ გვაქვს 189,726 შემთხვევა. რაც წესით და რიგით და ჩემი ლოგიკით არის სწორი, მაგრამ შეგვიძლია გადავამოწმოთ უბრალოდ გაითვალისწინოთ, რომ ერთ დღეში ჩამორჩენა გვაქვს, აქ 14-საც არის, ამიტომ ცოტათი მეტი იქნება. Ну, აქ არის 191,000 რაღაცა. ოკეი, ახლოს ვართ 2000, ну, whatever, რამდენითაც არ უნდა ცდებოდეთ, ახლოს ვართ. და შესაბამისად შეგვიძლია 7-დან გავაგრძელოთ მონაცემთა ანალიზი. იგივე პრინციპით შეგვიძლია შევამოწმოთ მაგალითად დავფილტროთ და ვნახოთ ეს. ოკეი, რა არ მიშოვს. ეს ბოლო რომელი უკაცრავად? აუ ჩააგდეთ რა ეგეც რა ვინმე კეთილშობილმა. აი ბოლო ალბათ tail-იოდ. ეს tails რატო უთითებ? ა tails რატო უთითებ? იცი რა ხან descending order-ით არ მაქვს. ანუ მაგით თუ გინდა შეგიძლია პირიქით descending order-ით დაალაგო და მაშინ heads, ანუ უბრალოდ ბოლო data frame-ის ბოლო ნაწილს მოჩვენებს რა. და რა ხან პირველი თუ 23 იანვრიდან იწყება, ბოლო არ შესაბამისად დეკემბერი. დაიცა ჩატან ხო მუშაობს ეს? კი. მუშაობს, წესი თქვენთანაც უნდა მუშაობდეს. ხო, გაუშვა რა, გაშვებით გავ, ხო, ეგა. იგივენაირად. ოკეი. იგივენაირად, გარდაცვლილების რაოდენობა შეგიძლიათ შევამოწმოთ და გუშინ იყო 1790-ზე. ოკეი, აი სწორედ აქეთ ჩავწერე, კაი, ჩამოვიტანოთ და recover-დებიც გვინდა, ხო? კაი, ამას ძალიან უცებ ვიზამ და გადავიდეთ ვიზუალიზაციაზე. COVID-19G დავფილტროთ, type-ის
Recovered. აქ როგორც ხედავთ, ორ კოვიც აღარ წერწერ მარტო ერთს, იმიტომ რომ უბრალოდ მინდა დავფილტრო და შევხედო, მაგრამ საერთოდ არ მინდა რომ დაამახსოვროს ეს ყველაფერი. Recovered. Tail. კაი, რაღაც შეგრძნება მაქვს რომ type მაქვს, მაგრამ არა. კაი, და აქ ყავს გამოჯამრთელებული გუშინდელი მონაცემით 158000 რაღაც. კაი. მოკლედ ყველაფერი კარგად გამოიყურება. ეხა ჩვენ შეგვიძლია. ამდენ ყავს? ახლა, ხო, კაი. ოკეი. ეხა ჩვენ შეგვიძლია დავიწყოთ ვიზუალიზაცია, ანუ ჯიჯი პლოტზე გადავიდეთ და ავაგოთ, ასე ვთქვათ, ბაზისური პლოტი. სადაც ანუ დაახლოებით ნახავთ რა ხდება და როგორია გამოჯამრთელებულების გარდაცვლილების და ასე შემდეგ დინამიკა. GGPlot-ზე რაც უნდა ვიცოდეთ, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი არის ის, რომ გარდა იმისა, რომ არის სუპერ პაკეტი, მუშაობს ლეიერებად, ანუ ფენებად. და ვიწყებთ ბაზისური ფენით. ვიძახებთ ანუ GGPlot-ს. კი, GGPlot-ი არის, ანუ GGPlot 2 ქვია, იმიტომ რომ მანამდე არსებობდა GGPlot-ი, რომელიც ახლა არ ხო, არა, GGPlot 2 არის პაკეტი. პაკეტი არის GGPlot 2 და ყოველთვის ლაიბრარიში უნდა ჩატვირთოთ GGPlot 2 და შემდეგ უკვე როცა ჩატვირთული გაქვთ GGPlot-ით, ანუ ეს უკვე ფუნქცია არის რა. ანუ მაგას მთელი თავისი ისტორია აქვს, რატო ქვია GGPlot 2, დიდი მნიშვნელობა და საინტერესო არაფერი, მაგრამ ანუ GGPlot-ი არ გინდათ, გავუშვით GGPlot 2. აი, აქ უკვე GGPlot-ი გინდათ. ესე იგი, GGPlot-ში პირველი, რასაც ვაკეთებთ, პირველი არგუმენტი, რასაც ვეუბნებთ, ანუ დაუძახეთ, გამოვიძახეთ, ასე ვთქვათ, GGPlot-ი, ხო? ვეუბნებით, რომ ჩემი data არის COVID-19. ოპა. G. კი ბატონო. შემდეგ მეორე არანაკლებ მნიშვნელოვანი, ანუ ძალიან ბევრი არგუმენტი აქვს GGPlot-ს, მაგრამ ნუ ძალიან ბაზისურ რაღაცებს ვიძახეთ, არის aesthetics. Aesthetics-ში ვუთითებ შემდეგ რამეს, ისო ხსნიფ ჩხილებს და ვეუბნები, რომ X ღერძზე მინდა რომ დაიტანო რაღაც კონკრეტული ცვადი და Y ღერძზეც აი ღერძსაც მინდა რომ დაიტანო რაღაც კონკრეტული ცვადი. ჩვენს შემთხვევაში X ღერძზე გვინდა რომ დავიტანოთ თარიღი, იმიტომ რომ X ღერძი უნდა იყოს თარიღი, ხო? და Y ღერძზე გვაინტერესებს როგორია cumulative. რა დავარქვი მცხულაც. ოკეი. ხო. ანუ ხვდებით ხო პრინციპს, ანუ აჰა, აქ რაღაცა დავაკელი და უკმაყოფილოა. aesthetics ერთი ფრჩილი დავაკელი. ხო. მოკლედ GGPlot-ს ვეუბნები რომ აი ამ მონა დატათი ამიგე პლოტი, რომელზეც X ღერძზე დაიტან თარიღს, Y ღერძზე დაიტან კუმულაციურ ჯამს შემთხვევების. ეხა ეს არის უბაზისურესი ლეიერი, ანუ ფენა. მარტო ეს თუ დავტოვეთ და გავუშვით, ახლა ნახავთ რას მივიღებთ. ჩვენ მივიღებთ სრულად არაფრის თქმელ და არაფრის მომცემ პლოტს, რომელშიც, ანუ რაც უთხარით პატიოსნად გააკეთა GGPlot-მა, ანუ აიღო data და Y ღერძზე ნამდვილად გაიტანა cumulative 3. X ღერძზე ხედავთ რომ დეითი აქვს, აქ ეს არ დაგაგნიოთ ამან ორთვიანი გამოტოვებით, ანუ აქ იგულისხმეთ რომ იანვარი, თებერვალი, მარტი და აპრილი, მაისი, ივლისი, მოკლედ ეს ყველაფერი გააკეთა, მაგრამ სად ხედავთ რომ ეს არა. რატომ? იმიტომ რომ ეს არის ყველაზე ბაზისური, ასე ვთქვათ, კიდევ ერთხელ შეგახედავთ, ანუ ეს არის პირველი ფენა, აი ეს. ეხა ამაზე მოკლედ ჩვენ უნდა დავადოთ სხვადასხვა ლეიერები, რომ იყოს ვიზუალურად მიმზიდველი. მოდი დავადოთ ახლა ჩვენ ამას. ჯიომები არის ძალიან მნიშვნელოვანი GGPlot-თან და არსებობს რა ვიღაც აქ წერს რომ არ გაუშვაო GGPlot-ი ნახევა ჩატში. Dependencies true არ გაუკეთოთ და უბრალოდ
თუ ტაიპო არ მაქვს აქ წესით და რიგით უნდა გაუშვას. თუ კიდევ ვერ გაუშვებთ მომწერეთ ხო? ესე იგი ჯეომებსე ვიყავი და ჯეომებსე რა, ანუ ძალიან ბევრი ჯეომია და უნდა ანუ ესე იგი ძლებთ დაგუკლოთ Stack Overflow-ზე ნახოთ, ანუ ყოველთვის უნდა შეერჩიოთ იმის მიხედვით რა ტიპის მონაცემი გაქვთ, ანუ თუ კატეგორიული ცვლადი გაქვთ ხა რაღაცა არ გამოიყენებთ კონკრეტულ ჯეომს და პირიქით. ჩვენ შემთხვევაში რა ხან დრო და ანუ თარიღი და აკუმულაციური ეფექტი გვაქვს. აჰა, გადასარებ. შესაბამისად გვინდა ჯიომ ლაინი და ახლა ნახოთ რას მივიღებთ. ოკეი, ახლა რაღაცა გამოჩნდა, მაგრამ მოგწონთ რა თქვენ ეს? მე არ მომწონს. რა არ მომწონს? იმიტომ რომ ანუ არაფერი არ მომწონს, იმიტომ რომ სრულიად არ აღქმადია აქ რა ხდება. რა არის რა აზრი, ანუ როგორი ინტერპრეტაცია უნდა გავუკეთო, ვერ ხვდები. ამიტომ ჩემი აზრით, უნდა დავამატოთ რამდენიმე არგუმენტი. მაგალითად, პირველი არგუმენტი უნდა იყოს group, რომელშიც მიუთითებთ, რომ type-ის მიხედვით გვინდა რომ დაგვიჯგუფოს, ანუ გვინდა რომ გამოარჩიოს, ასე ვთქვათ, ხო, გვაქვს სამი ტიპი, გვაქვს დადასტურებული, გარდაცვლილი და გამოჯანმრთელებული, ხო? ეს გვინდა რომ გამოარჩიოს ერთმანეთგან და კიდევ ggplot შეუძლია რომ თვითონ ჩვენ სხვადასხვა მნიშვნელობების მიხედვით შეიცვალოს ფერები. შესაბამისად, colors-აც ასე ვთქვათ, დავმაპავ type-ზე და წესით და რიგით ამ ჯოჯო ვიზუალიზაციის მაგივრად მივიღებთ რაღაცა უფრო სიმპათიურ plots, რომელშიც გვექნება სამი ფერი, თითოეული შემ ანუ იმისთვის რა ვქვი, დადასტურებულისთვის, გარდაცვლილისთვის და ასე შემდეგ. აბა ნახოთ თუ გამოვა. კი ბატონო. აშკარად ჯობია, ხო? ანუ confirmed დადასტურებულები ნამდვილად წითელი ხაზია და ყველაზე მაღალია, recovered შედარებით ნაკლები, ლურჯი და მწვანე გარდაცვლილები, რომელიც ნუ ნამდვილად გაცილებით ცოტაა. ეხა აქ ერთი პრობლემა არის ის, რომ როდესაც ესეთი ტიპის სკალაზე დამაქვს ეს ყველაფერი, ხო, ანუ კარგ შემთხვევაში ჯობია რომ გარდაცვლილები ცალკე გავიტანოთ საერთოდ და ცალკე ანალიზი გავაკეთოთ. აი ხა დღეს არ გავაკეთებთ მაგას, მაგრამ საერთოდ, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში იკარგება, ხო, ანუ ხა 150000 როცა ვაპარაკობთ, იქ 1700 რაღაცა ძალიან დაჩაგრულია. Ну, მოკლედ გავაუმჯობესეთ ჩვენი ფლოტი, მაგრამ ეს არ არის ოდნავადაც კი მინიმუმიც კი თუ რისი გაკეთება შეუძლია GG plot და ეხა უკვე სანამ გალომაზებას დავიწყებთ, უბრალოდ მინდა რომ გამოვიყენოთ პატარა ეს GG plot-ს აქვს მოდელირების საშუალებაც და ჩემი აზრით ეს ძალიან კარგი ფუნქციაა, რომ ვიცოდეთ. თქვა გვაინტერესებს როგორია ზრდის პატერნი დროში. ანუ მაგალითად წრფივია თუ არა ურთიერთობა x და y ცვლადებს შორის. ამისთვის რაც შეგვიძლია გავაკეთოთ და აქ ხა დავაკოპირებ, იმიტომ რომ ზეპირად მართლა არ მახსოვს ეს LM-ი როგორ არის, ჯემს მუსით კეთდება მგონი. ოკეი. კარგი, ხო, და კიდე ძალიან კარგი პრაქტიკა არის, რომ როცა პოტს აკეთებთ, დაასეივოთ ხოლმე ობიექტად და გაგიადგილებთ ძალიან ცხოვრებას. ანუ ამ შემთხვევაში მე ჩემს ობიექტს ვარქმევ P1 ლინეარი და აქ დავაქვათ ამას P1. და ახლა ნახავთ როგორ ამარტივებს ცხოვრებას, ამასთან დაგიკოპირებთ. მოკლედ, ანუ ეს მთელი რაც წერე აქ არის თავმოყრილი P1-ში. შესაბამისად, აქ როცა ახალი რაღაც გაკეთება მინდა, კიდე ამ ყოველთვის 100-ჯერ წერა არ მიწევს, უბრალოდ წერ P1 და ვუმატებ ახალ layers რაღაცას, რომელსაც ვამახსოვრებ კიდე სხვა ობიექტში. ამ შემთხვევაში მე მინდა ვნახო, არის თუ არა ურთიერთობა წრფივი. და წრფივი ურთიერთობა გვახსოვს, ხო, რაც არის რაღაცა x-ი როცა იცვლება, x სხვადი რაღაცა კონკრეტული ინტერვალით, მაგალითად თარიღი რა ხან გვაქვს ჩვენ x-ი იცვლება, ნუ ყოველდღე, ხო?
ასევე ლინეარულად გიცვლება თუ არა y, მაგალითად ყოველდღე 10 შემთხვევა ემატება თუ არა, ან 20 შემთხვევა. ამის შემოწმება შეგვიძლია შემდეგნაირად, ანუ ამ ჩვენს ობიექტს ggplot-ის ვუმატებთ geomsmus, ანუ ეს ერთ კიდე ერთი geomia. მეთოდში უთითებთ linear modeling, თუ სწორად მაქვს ესე იშიფრება და SE, ანუ სტანდარტული ერორი არ გვინდა, იმიტომ რომ რაღაცა შარავანდაც მოაყოლებს plots და აქ უბრალოდ while label, ანუ y ღერძის label-ი იქნება cumulative confirmed cumulative confirmed cases და ძალიან დიდი ბოდიში ქართულად რო არ ვაწერ, ანუ ვერ კითხულობს და კუბიკებს აჩვენებს ხოლმე, ამიტომ მიწევს ეს, ამასაც დაგიკოპირებს და ეხა შევხედოთ. ოპა, კიდე ვიღაცას გავგზავნე მარტო. რატო ვაგზავნე? ანუ აა, გასაგებია. აა, კარგი. ეხლა ვნახოთ რა გამოგვივიდა. და რა კი დავასეივე ახალ ობიექტად, სანამ არ ვეტყვი რომ მაჩვენე, რა თქმა უნდა, არ მაჩვენებს. და აი ნახეთ. აა, რა გააკეთა ამ წრფივი შემოწმებით, ანუ წრფივი ხაზი ააგო და ну, ახლა თვალთ ვარ გვატყობს, ცალსახად ყველა ვიტყვით, რომ ეს არ არის წრფივი ზრდა სამწუხაროდ, იმიტომ რომ აგერ წრფივი ზრდის პატერნი და აგერ რეალური მონაცემები. შესაბამისად, კიდევ ერთი ვარიანტი, რა თითაც შეგვიძლია შევამოწმოთ, როგორია ზრდა, არის ის, რომ ლოგარითმულ სკალაზე გადავიყვანოთ, ანუ ეს ობიექტი ავიღოთ და უბრალოდ დავუმატოთ scale y logarithmic, ეს მოკლედ ეს არის ggplot-ის ერთ-ერთი ფუნქცია და ეს გვაჩვენებს გაცილებით მიახლოებულ რეალურ სურათს, ანუ ზუსტად არც ეს არაკეთებს fittings, არც ეს მოდელი არაკეთებს fittings რეალურ მონაცემებთან, მაგრამ წრფივზე უარესი შემთხვევა რო გვაქვს ცალსახა და ანუ ექსპონენციალური ზრდა როა მეტად თუ ნაკლებად, ესეც ცალსახა, რაც რა თქმა უნდა ძალიან სამწუხაროა რეალურ, ანუ რეალობაში თუ გადმოვიტანთ, მაგრამ ხედავთ, ანუ რომ ეს გაცილებით კარგად ერგება ვიდრე ჩვეულებრივი წრფივი relationship-ის მოდელი. კარგი. ეხლა ძალიან ცოტა გადაგვრჩა, ანუ მე როგორც ხვდები ძალიან ტიხანი უკვე მიდის ეს ვლაპარაკობ ძალიან დიდი ხანია, ამიტომ გავაკეთოთ შობულოთ ggplot-ი, გავაკეთოთ ანიმაცია და მეორე ნაწილში მქონდა კავკასიის ქვეყნების შედარებაზე, მაგრამ დღეს მაგას აღარ გავაკეთებთ. ეხლა როგორ უნდა გავაკეთოთ შობულოთ ჩვენი ერთი წამი ამას პირდაპირ გადმოვაკოპირებ და ესე იგი ამ უზარმაზარმა კოდმა არ შეგაშინოთ, ყველაფერს აგიხსნით რა როგორ და რისთვის არის. მოკლედ. ვიწყებ იმით, რომ ggplot-ის, ჩვეულებრივად ggplot-ს ვიძახებ, ვეუბნები რომ data არის COVID-19g, ამას ამ ყველაფერს დაგიკოპირეთ თუ არ დაგიკოპირეთ? არა, დაგიკოპირეთ. აი სულ ბოლო დაამატა კიდე. კი, ეს ხო? და ეხლა ამ გაკეთებულ შობილებულ ორი გადავაკელი ხო არის თქვენ? კარგი. არ ვიცი რატომაც ვერ ვაკოპირებ. აგიხსნით რა, მე კიდევ ერთხელ ვწდი დაკოპირებას, ხო? მოკლედ ggplot-ს გამოვიძახე, ggplot-ი data გუთხარი, რაც არის ჩვენი გამოხშირული COVID-ის data frame-ი. Aesthetics-ში დავაკონკრეტე, რომ x ღერძზე მინდა თარიღი, y ღერძზე მინდა კუმულაციური შემთხვევები, გუთხარი რომ დამიჯგუფე type-ის მიხედვით, რომ ის რაღაცა საშინელი შავი
ვიზუალი არ მიმეღო და ფერებიც გამომი ანუ ფერებიც დამიმაპე ტიპზე რომ ანუ იყოს სამი სხვადასხვა ფერი სამი სხვადასხვა ტიპის შემთხვევისთვის ხო? კი ბატონო, ეს ყველაფერი გააკეთა. შემდეგ გითხარი რომ ხაზები მინდა და geomline გამოვიყენე ამისთვის და აქ დაუმატე კიდევ ერთი ასე ვთქვათ არგუმენტი size და გითხარი რომ მინდა რომ იყოს 1.8 სისქის. ახლა ნახოთ აქ რა მივიღეთ, ანუ როგორც გვახსოვს ფენა კეთდება, ამიტომ ანუ სანამ პლუსამდე თუ მონიშნავთ და გავუშვებთ, ახლა ნახოთ so far რა მივიღეთ. Okay, სხვა რაღაცა ქვია ჩემთან, სხვა აქ რაღაცა სხვა ქვია. Cumulative sum. Okay. ბატონო. ახლა გავუშვათ თავიდან. და ანუ ის რომ გავასქელე, ასე ვთქვათ, ხაზი. ანუ ერთადერთი რაღაც წინა ფოთთან შედარებით მარტო ის დავამატა, რომ უთხარი რომ გამისქელა ხაზი, ხო? და გაასქელა და ოდნა უკეთესი გახდა. შემდეგ მინდა label-ების ანუ labels ფუნქციით ვეუბნები რომ title ანუ სათაური მინდა რომ იყოს აქ, რასაც მინდა ეს არის აბსოლუტურად რაც კი მათის დააკვით. მე დავარ COVID-19 in Georgia sub სათაური მინდა რომ იყოს ეს ანუ 26 თებერვლიდან ვიდრე პრინციპში 13 დეკემბრამდე. X ღერც მინდა რომ ერქვას date დიდი ასოთი, Y-ს მინდა რომ ერქვას cumulative cases და ეს რაღაცა შუა ქვედატირე არ ქონდეს. Captions საერთოდ მოვაშორებ, მაგრამ შეგიძლიათ რომ გქონდეთ. მოკლედ, სათაური, სუბსათაური და ღერძის სახელები ამ lab ფუნქციით მოვაწესრიგე. და ახლა ნახოთ ჟასკოს ჩვენი ფოთი. სათაური გამოჩნდა, sub სათაურიც გამოჩნდა, cumulative cases აღარ აქვს ქვედა ტირე, date დიდი ასოთი არის, მოკლედ ყველაფერი პატიოსნად გააკეთა, რაც თხოვე. შემდეგ კიდე ერთ ანუ დააკვირდით ხო, ანუ ყველა ახალი ფენა არის პლუსით ყოველთვის. შემდეგ გვეუბნები რომ scale y არის continuous, ანუ უბრალოდ ვაზუსტებ რა ტიპის მონაცემია, ანუ continuous არის ნამდვილად რაოდენო numeric მონაცემები მაქვს z და ასევე ვაზუსტებ რომ scale x, ანუ x ღერძი მაქვს date, ანუ თარიღის ტიპის მონაცემი. და შეგნით გვაზუსტებ რომ ამისი label-ები მინდა რომ იყოს ანუ მთელი ყოველდღიურ წელი თან დაურთოს არ მინდა და მინდა რომ დაურთოს მხოლოდ თვე და დღე, ანუ რიცხვი, დღის რიცხვი. ესენი შეგიძლიათ დაგუგლოთ და ნახოთ ეს abbreviation-ები და როგორც მახსოვს, ეხლა არ მახსოვს abbreviation-ია. წესით Okay, კარგი, ნუ მოკლედ ამას თუ და გაინტერესებთ, ჩაგიგდებთ, მერე ახლა მართლა არ მახსოვს და date breaks-ი მინდა რომ იყოს, ანუ date breaks-ში რას ნიშნავს, რომ მინდა ანუ დავაზუსტო რა ინტერვალით იქნება დაშორება და მინდა რომ ერთთვიანი დაშორება იყოს, ანუ 1 თებერვალი, 1 მარტი, ამ შემდეგ ასე შემდეგ. ახლა ისევ ნახოთ ამ დრომდე რა ფენაც დავამატეთ. წესით უფრო უნდა შეცვლილიყო. და ნამდვილად იმედია ხედავთ, ანუ ეს თარიღებიც დაემატა და რაღაცა უფრო კარგად გამოიყურება. თუმცა ანუ არ მომწონს მაგალითად როგორც გამოიყურება სათაური, ცენტრში არ არის ცუდი ფონტი აქვს და ასე შემდეგ. და ნუ ყოველთვის შეგიძლიათ რომ მთლიანად ანუ ფოთის მაგრამ მეკითხა ხო არ არის, არა.
ფლოთის ვიზუალი ყოველთვის შეგიძლიათ რომ შეცვალოთ. მე მაგალითად ამ შემთხვევაში გამოვიყენებ კლასიკურ თემას, თუმცა შეგიძლიათ ანუ არის რა sim black and white on sim dark dark on sim gray. ესეც ანუ ჯიჯი პლოტის თემები რომ დაგუგლოთ ნახავთ ძალიან მარტივად გემოვნების ამბავია მე მომწონს მაგალითად ესეთი და ახლა განახებთ რა გამოვიდა. წესით ხო ანუ ეს გრიდლაინები უკან რაც აქვს და დაან მისლის ხოლმე ნარვებს მოვაშორე და არის სრულიად თეთრი ხა არის გაცილებულება. ვიღაცას შეიძლება აღქმისთვის ურჩევნია პირიქით რო ქონდეს, მაგრამ მე არ მომწონს. და ბოლოს აქ ეს დიდი კოდი რომ მომაც შეიძლება უცებ შეგაშინოთ სინამდვილეში აქ რასაც ვაზუსტებ არის ის რომ legend position-ი მინდა რომ იყოს მარჯვნივ ფლოტის სათაური მინდა რომ იყოს ან plot title რო შევცვალო ვიზუალურად ვიყენებ element text arguments და შეგნით ვაზუსტებ როგორც ხედავთ ყველაფერს მათ შორის color უდრის ან წითელი მინდა size ან ზომა მინდა რომ იყოს 16 ბოლდი მინდა რომ იყოს და h just ნიშნავს რომ მინდა რომ ზუსტად ცენტრში იყოს. თუ სწორად მახსოვს 0 არის მარცხნივ, უკიდურესი 1, ხო 1 არის უკიდურესი მარცხნივ და 0 და 5 არის შუაში. იგივეს ვაკეთებ plot subtitles-ზეც, უთითებ უბრალოდ ცვლირა, ახლა აქ თუ წითელი იყო, აქ ლურჯი, size-ი უფრო პატარა, ბოლდი მინდა ისევ და ესეც ცენტრში. და იგივენაირად ვაგრძელებ იმებისთვის რა ქვია ღერძებისთვის ანუ x ღერძისთვის და y ღერძისთვის ზუსტად ანუ იგივე რაღაცებს ვაკეთებ ზომა ბოლდი რო იყოს და ფერი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ახლა გაჩვენებთ საბოლოო ვერსია რა გამოდის. ესენი ისე მაქვს შემოული რო არ ჩანს კარგი. ახლა გამოჩნდა მგონი. ხო, ანუ ახლა მე მაგალითად ეს ძალიან მომწონს და ეს არის ის პლოტი, რისთვისაც ღირს თავი შეწუხება, ანუ ყველაფერი წესით და რიგით არის. ეს უბრალოდ მოვაშთო. ახკმადი. ვერბოლ, მაგრამ ნუ მოკლედ სათაური შეეცვალა, საბსათაური შეეცვალა, თვეები ჩანს წესიერად და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი, აგერ არის ჩვენი ფლოტი. ესენიც გაბოლდა, ღერძის სახელები გაურჩდა, მოკლედ მე მომწონს. იმედია თქვენს მოგწონთ. ახლა ვეცდები კიდევ ერთხელ რომ დაგიკოპიროთ. იქნებ იმის ბრალია რომ ძალიან ბევრ ინფორმაციას გიკოპირებთ ერთად. კარგი, ეს არის ერთი ლეიერი. ეს არის მეორე ლეიერი და იმედი დავიტოვოთ რომ ესეც გამოვა. მოკლედ ეს უნდა აწყოთ, მეგობრებო, მე ერთ კოდად და რა თქმა უნდა თვითონ არ სკრიპტსაც ჩაგიგდებთ რო არ იძვალოთ. კარგი. ეხა უკვე შეგვიძლია გადავიდეთ ანიმაციაზე და ამით მოვრჩებით, ანუ ანიმაციის გაკეთება არის უადვილესი. GG animate-ი რომელიც მე ჩავდვერთეთ დასაწყისში რეალურად არის extension-ი GG plot-ის, ანუ ჯერ GG plot-ში უნდა გააკეთოთ ესეთი plot-ი და შემდეგ უკვე GG animate-ში ძალიან ადვილია ამისი ანიმირება და გაკეთება. Ну, მოკლედ, Mac-ის user-ები თუ ხართ, ხელი აიძიეთ, იმიტომ რომ მე ძალიან გავწვალდი ამის დაინსტალირებაზე და შეიძლება თქვენ შეგექნათ პრობლემები. იმედია არ შეგექნებათ, მაგრამ მაინც. და
პირველი რამ რასაც ვაკეთებთ არის ის რომ ვქმნით ახალ ობიექტს animation 1 ან რაც გინდათ დაარქვით თქვენ რაც გაგიხარდებათ. შემდეგ მადლობა. იმედია ხართ mailing list-ში ვინც გახვედით და მოგივათ ეს რა ქვია სკრიპტი. მოკლედ ვიღებთ ჩვენს P1 advanced პოტს, რომელიც გავავა ამაზეც და ყველაფერი უქენით და რაც ჯიჯი პოტში შევქმენით და ვუმატებთ ერთადერთ ფუნქციას. Transition review, რომელიც არის ჯიჯი animate-ის ფუნქცია და ვაზუსტებთ, რომ დროის მიხედვით გვინდა რომ შეიცვალოს. შემდეგ ვიყენებთ animate ფუნქციას, რომელშიც უთითებთ ჩვენს აი ამას ობიექტს, რაც შევქმენით. და რენდერერი, ანუ იმისთვის რომ დაარენდეროს თქვენი GIF-ი, უნდა გამოიყენოთ GIF-ski რენდერერი, იმიტომ რომ თვითონ GIF animate არ მოყვება. რატომღაც რენდერერი ხო და ყოველთვის ანუ ამიტომ ვირთავთ GIF-skis. და ბოლოს ან როგორ დავასეივოთ, კიდევ უფრო ადვილია anim ქვედა ტირა save-ი და დაარქვით რაც გაგიხარდებათ, უბრალოდ გაითვალისწინეთ რომ რაღაცას რასაც დაარქმევთ, აი აქ შემდეგ ანუ წერტილი და GIF extension-ი უნდა იყოს ყოველთვის, თორემ ანუ არ წაიგითხავს GIF extension-ად, ამას დაგიკოპირებთ, განახებთ. როგორ გამოიყურება? ცოტა დრო დაჭირდება, ნახეთ rendering-ს რო გააკეთოს. მაგრამ წესით და რიგით მალე გააკეთებს ამ ყველაფერს. ეხა აწყობს GIF-ს და ოკეი, GIF 1 GIF-ი ქვია. მოდი, ეხა შევიდეთ და ვნახოთ GIF 1 GIF-ი. ოკეი. ნამდვილად გააკეთა. და ოკეი. ანუ მუშაობს, მაგრამ აი როგორც ხედავთ, აქ ანუ არც ისე კარგად გამოიყურება ეს მიჭუჭყული რაღაცა. და ამისი ასე ვთქვათ, სუბო რამე, რასაც ავხსნი ახლა, იმისთვის რომ უფრო სასიამოვნოდ გამოიყურებოდეს თქვენი GIF-ი. ოპა. ვაკეთებთ ესეთ რაღაცას, ანუ animates როცა გუთითებთ. ხო, მიუთითეთ animation 1 ობიექტი. შემდეგ ანუ შეგვიძლია შევცვალოთ, ეს არგუმენტები არის optional, ანუ შეგვიძლია მიუთითოთ რამდენი ხანი უნდა გრძელდებოდეს და რაც ამ შემთხვევაში გააკეთილ შეგვიძლია ჩვენს GIF-ს ვიზუალურად არის სიმაღლის და სიგრძის შეცვლა, ანუ დააყენოთ უბრალოდ 1200-ზე 900-ზე, ან არ ვიცი როგორც გინდათ და ეს ყველაფერი შეცვლის და აღარ იქნება ეს რაღაცა ჭიდროდ ერთმანეთზე მიწებებული. ამასაც გააკეთებს და პრინციპში მეტი მან ხო სულ ეს არის. დიდი მადლობა. არაფრის მადლობა თქვენ დასწრებისთვის. ძალიან მიხარია ხოლმე, როცა არით ადამიანები დაინტერესებულები. ოკეი, გაჩვენებთ ამ GIF-საც და გაგიშვებთ და მეც წავალ. რა ქვია ამ GIF-ს, ოღონდ output GIF-ი. ოკეი. ოპა, ეს ჩემი სხვა GIF-ია. ოკეი, მოკლედ როგორც ხედავთ, არ ვიცი, შეიძლება ვიდაოთ, რომ არ არის გადასარევი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აქ ერთმანეთზე მიბჯენილი არ არის ესენი და ჩემთვის მაგალითად ძალიან ახმადია. მე დრო რო გქონდეს, გეტყოდეთ, როგორ შეიძლება ვთქვა დავარეგულიროთ დრო, მაგრამ თუ ამ ყველაფერს გააკეთებთ, დანარჩენს მგონია რომ თქვენითაც გააგნებთ და გუგულით და ასე შემდეგ. მე ვებ ხედავ და შევ თან ჩანს, ანუ მარტო მე ვებ ხედავ. არ ჩანს, არ ჩანს, მაგრამ არ ჩანს არა. არა, უი, მოიცადეთ ერთი წაწერა. ისარე არ ჩანს პრეზენტაციაში, შე რომელშიც ხედავ მაგას. ოკეი, ოკეი, კი ბატონო, ანუ მარტო მე ვხედავ ამ ყველაფერს. კარგი, ეხა თავიდან გავუშვებ და აბა შეხედათ. აუ, ბოლოს სკრიპტს რო ჩავაკეთოთ რა. კი, ჩაგიგდებ თავისუფლად. ისევ არ ჩანს. არა.
აი ეგ ნაწილ დააპატარავა მთლიანად. აჰა. მეცა, ეხა? არა. დაი, პირდაპირ გიფი რო ჩაგიგდოთ. იმიტომ რომ მეგონ, ანუ გაზიარებული გაქვთ რაღაც ეს ერთი კონკრეტული აა შეიძლება. კი ბატონო, მაშინ ერთ წამს. აი ხა მარტო სკრიპტი ჩანს. იქამდე ჩანდა მარტო სკრიპტი და კონსოლი და ის მარჯვენა მხარე აღარ ჩანს. აა, კარგი, ერთი წამით გავთიშავ, ჩავრთავ და მე რა ექს გავთიშავ. ოკეი. Share screen-ი და GIF-ი მინდა, ხო? აა, სად არის GIF-ი? ერთი წამით, ანუ ალბათ ჩემი ფოლდერი უნდა დავაშიერო. მეორე ოფშენია დესკტოპი რო გააზიაროთ, ანუ ზე მარცხნივ პირველივე რაც არის და ნუ ნებისმიერი გამოჩდება მაშინ. აა, ოკეი, ოკეი, მადლობა, მადლობა. კარგი, ახლა ხედავთ რამეს. კი. ფოლდერს ხედავთ ახლა. კი ბატონო, და აბა ნახოთ, ახლა ხედავთ GIF-ს. ოკეი. ანუ როგორც ხვდები, მანამდე რა გიფიც გავაკეთე, ისიც არ ჩანდა წესიერად, ხო? და გაჩვენებთ რა გაუმჯობესდა და რა, ანუ ერთ წამით. ანუ ეს იყო, რაც არ მომწონდა. რო ვიძახდი რაღაც მჭიდროდ არის, ხო? აი, ამას გულისხმობდი. ხედავთ? კი, კი. ოკეი. აი, იმითი რომ შეუცვალა რაღაც ძალიან პატარა, ოპა, ეხა ესე არ გახსნის, მოკი. იმით რომ შეუცვალე ძალიან პატარა პარამეტრები, გავადი და მოკლედ და ნუ მინიმუმ აღქმადი არის. შეგიძლიათ მოკლედ პარამეტრები შეგიძლიათ დააყენოთ ისე რომ თქვენთვის სასურველ ზომაზე იყოს და ბარემ გაჩვენებთ კიდე რისი გაკეთებაც მინდოდა თქვენთან ერთად, ანუ საქართველოს, აზერბაიჯანის და სომხეთის кейსები, ანუ როგორ იზრდება. საფუძვლად ამას ვერ მოგასწრებთ, მაგრამ ჩემი აზრით ეს ყველაფერი თქვენ შეგიძლიათ რომ დამოუკიდებლად გააკეთოთ ერთ წამს ადურ. Всё. Сол ეს იყო. ძალიან დიდი მადლობა დაინტერესებისთვის. და სკრიპტს რა თქმა უნდა გამოგიგზავნით მეილზე.